გამარჯობა, ეს გადაცემა 360 გრადუსია, მე მისი წამყვანი ემა ტუხიაშვილი. არჩევნებით თუ არჩევნების გარეშე, უდავოა რომ 4 ოქტომბერი 8 თვიანი საპროტესტო პროცესის მნიშვნელოვანი თარიღი იქნება. ამას მოწმობს გეგმებიც, განწყობებიცა და მოლოდინებიც. პროტესტის ანონსში სულ უფრო მეტი სიცხადე შემოდის. აქციის ორგანიზატორები 4 ოქტომბრამდე რამდენიმე დღით ადრე თავის მოთხოვნებს გააჟღერებენ, რომლის ადრესატიც ქართული ოცნება იქნება. ჩაატარებენ ეროვნულ კრებას და აქციაზე მისული ხალხის ნებით მთავრობის ცვლილებას შეეცდებიან. მეტის თქმას ჯერ ერიდებიან იმის შიშით, რომ ხელისუფლება მათი გეგმების ჩაშლა არ სცადოს. თუმცა აქციაზე გამოსული ხალხი სიმრავლეში დარწმუნებული არიან, რაც მათ გამარჯვების იმედებს აძლევს. ოპოზიციის მეორე ნაწილი ამ დროს საარჩევნო უბნებთან ელოდება მოსახლეობას, რადგან მხოლოდ ხმათა უმრავლესობით არის შესაძლებელი მუნიციპალურ დონეზე არსებული მთავრობა შეიცვალოს. ბოიკოტის მომხრეების მიმართ თავდასხმებს ერიდებიან, რადგან ამან შესაძლოა ოპოზიციურად განწყობილი ამომრჩეველიც გაანაწყენოს. ვისაც ეს მთავრობა არ უნდა, თუმცა ჯერ არ გადაუწყვეტია ამისთვის აქციაზე მისვლა სჯობს თუ არჩევნებზე წასვლა, ან იქნებ ერთიც და მეორეც, როგორც ამას პოლიტიკოსების ნაწილი აპირებს და პოლიტიკური ბრძოლის ყველა ხერხის გამოყენებას უწოდებს. მოკლედ, როგორც იტყვიან, ოქტომბერი, 4 ოქტომბერი დიდი დღეა, თუმცა ვისთვის, ასე ვთქვათ, გამოჩნდება უკვე 5 ოქტომბერს, მეორე დღეს. ბადრი ჯაფარიძე, ლელოძლიერი საქართველოს ლიდერია ჩვენთან ერთად, მოგესალმებით. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის და მიხარია რომ ისევ გხედავთ საკმაოდ ხანგრძლივი პაუზის შემდეგ ჩემს გადაცემაში. ბოლოს მე მგონი ჩემი ეთერი გქონდათ, ვიდრე დაგაპატიმრებდნენ, მე მგონი პატიმრობის წინა დღეს იყო ეს ეთერი. კარგი, მოდი გადავიდეთ, ძალიან ბევრი დამიგროვდა თქვენთან სასაუბრო და მინდა რომ ყველაფრისთვის დრო დამჩეს. დღეს საკმაოდ აქტიური განხილვის საგანი თქვენი თანაგუნდელის, მეტიც თქვენი ვიცემერობის კანდიდატის ალეკო ელისაშვილის განცხადება გახდა და მინდა რომ ციტატა მოვიყვანოთ, თუ გავიღვიძებთ თბილისში, სადაც კუპრაძე არის მერი და საკრებულოში უმრავლესობა აქვს ოპოზიციას, ამათ ხომ არ ვიცი, და თქვა, რას ნიშნავს იმართლა კითხა ბოლომდე არ ვიცი, გაედოთ ბაერამ დუდუქში. გამოვა კუპრაძე მეორე დღეს და იტყვის, აბა მიდი გაფიცვების ორგანიზება ბრძოლა, წარმოიდგინე მუნიციპალური სამსახურები რომ იფიცებიან. შალო პაპუაშვილი ყისვე გამოეხმაურა და ეს მოსალოდნელიც იყო ამ განცხადებას და მან თქვა, რომ ლელო არის თაღლითების პარტია, შექმნილი თაღლითობის მიზნით და იმ განცხადებით, რომ თურმე ძალაუფლებას მიიღებენ ქალაქის კოლაფს მოაწყობენო. მოკლედ, აი ასეთი განცხადებები მოვისმინოთ, რომ რეალურად თქვენ არჩევნებში მონაწილეობა კი არ გაქვთ განზრახული, არამედ ძალაუფლების ხელში ჩაგდება და შემდეგ შეეცდებით, რომ მუნიციპალურ დონეზე მოახდინოთ კოლაფსი სულ ცოტა დედაქალაქში. აი გითხარით რა გეგმაზე საუბრობს ალეკო ელისაშვილი? ვისი ციტატა მომიყვანეთ ახლა თქვენ რომ კოლაფსთან დაკავშირებით? არ მე მოგიყვანეთ ქვემოთ. არა ეს სიბინძურე ვისი არის ნათქვამია პაპუაშვილის? პაპუაშვილის სიბინძურეზე კომენტარს არ ვაკეთებ. მაშინ ალეკო ელისაშვილის განცხადებაზე გავაკეთოთ. ალეკო ელისაშვილმა თქვა, რასაც ჩვენ ვიმეორებთ, რომ ჩვენი ამოცანაა რომ ჩავანაცვლოთ მუნიციპალურ დონეზე ყველგან ქართული ოცნება იმისათვის რომ ჩვენი თანამოქალაქეების ინტერესები განმახორციელოთ, ჩვენ თანამოქალაქეების სურვილები განმახორციელოთ მართვის მუნიციპალურ დონეზე და რა თქმა უნდა, ჩვენი ამოცანაა რომ აღმოფხრათ ის კორუფცია, ის უყურადღებობა, ის მე ვიტყოდი ადამიანების უფლებების ყოველდღიური შელახვა, რასაც ადგილი აქვს მუნიციპალურ დონეზე და კონდეს კოალიციური მმართველობა ჩვენს პარტნიორებთან ერთად გახარია საქართველოს პარტნიორებთან ერთად მუნიციპალურ დონეზე იმისათვის რომ ჩვენმა თანამოქალაქეებმა დაინახონ კოალიციური მმართველობის უპირატესობა და დაინახონ თუ რამდენად დიდ ზიანს აყენებდა ქართული ოცნება მათ თავისი კორუმპირებული, არაკომპეტენტური და ანტიქართული პოლიტიკით. მინდა რომ განვმარტო რაღაცა სკანდალებს არ ვეძებ ნამდვილად
განცხადება თავისთავად იყო სკანდალური, მაგრამ ერთადერთი მიზანი, რაც მამოძრავებდა, რომ თქვენთან დამეზუსტებინა, რომ ნამდვილად თქვენს გეგმებში შედის თუ არა, თუ გაიმარჯვებთ ამ შემთხვევაში, ბერკეტების ქონის შემთხვევაში ქალაქის პარალიზება, ანუ როგორც მივხვდი, არ შედის. კიდე თქო, მე მგონი ხლა ხდება ალეკ ველისაშვილის ნათქვამის გაუკუღმართებული ინტერპრეტაცია ქართული ოცნების მიერ, ჩვენ გეგმებში არის ქალაქის მართვა. ჩვენს გეგმებში არის, რომ ქართული ოცნების ანტიქართული, კორუმპირებული მმართველობა ჩავანაცვლოთ კოალიციური გამჭვირვალე მმართველობით და ეს იქნება თბილისელების ყველა ჩვენი თანამოქალაქეების საუკეთესო ინტერესებში იმისათვის, რომ მათი ინტერესები იქნეს სრულად ასახული ყველა იმ გადაწყვეტილებაში, რომელსაც მიიღებს მუნიციპალიტეტი თუ მერია და იმისათვის, რომ მათ იგრძნონ უპირატესობა ეროვნული ძალების მართვის ქართული ოცნების კორუმპირებული მართვის რეჟიმთან სამსახურების გაფიცვა თქვენს გეგმებში არ შედის, იმიტომ რომ ჯერ კიდევ არსებობს მაგალითად ამორჩეველი ჩვენს გეგმებში შედის ქალაქების ეფექტური მართვა, მუნიციპალიტეტების ეფექტური მართვა. ჩვენს გეგმებში შედის ჩვენი თანამოქალაქეების ცხოვრების პირობების გამოჯობესება. ჩვენს გეგმებში შედის ჩვენი თანამოქალაქეების დაკვეთის განხორციელება და გამჭვირვალედ მართვა მუნიციპალიტეტების ქალაქების იმისათვის, რომ ჩვენმა თანამოქალაქეებმა სრულად დაინახონ ის უპირატესობა, ის სარგებელი, რომელსაც მოაქვს კოალიციურ მმართველობას, რომელიც მოაქვს მმართველობას, რომელიც ემსახურება ჩვენი თანამოქალაქეების ინტერესებს და ამით დასრულდეს კორუმპირებული მართვა ქართული ოცნების. ეს არის ჩვენი ამოცანა, ჩვენი გეგმა. კი ბატონო, არსებობს ამორჩეველი, რომელიც ხელისუფლების მოწინააღმდეგეა, თუმცა რევოლუციური გზამისთვის მიუღებელია. ალბათ აქვს გადაწყვეტილი არჩევნებზე მოვიდეს და ოპოზიციურ ძალას მისცეს ხმა და მის გეგმებში შეიძლება არასაარჩევნო გზით რაღაცა ტიპის სახელისუფლებო ცვლილებები არ შედიოდეს. სწორედ ამიტომ მინდოდა თქვენგან მიმეღო ამომწურავი პასუხი და მე მგონია, რომ ყველა გამოსვლაში მათ შორის მერობის კანდიდატის ირაკლი კუპრაძის და ყველგან ჩვენ მერობის კანდიდატების თუ მაჟორიტარი კანდიდატების გამოსვლებში ყველგან ნათლად არის ასახული ჩვენი გეგმა. მათ შორის 9 პუნქტიანი გეგმა ირაკლი კუპრაძის მიერ შეთავაზებული საზოგადოებისადმი თბილისელებისადმი, რომელიც გულისხმობს განტვირთვას ქვეყნის ასე ვთქვათ, ქართული ოცნების დამანგრეველი რეჟიმისგან და რაც თავარია გულისხმობს თბილისში ყველა იმ ნაბიჯის გადადგმას, რომელიც თბილისს აქცევს არა საცობების ქალაქად, რასაც დღეს გვაქვს, არამედ პირიქით განტვირთავს საცობებისგან. თბილისს აქცევს მწვანე ქალაქად, თბილისს აქცევს კომფორტულ ქალაქად, ყველა ჩვენი თანამოქალაქისთვის მოხდება ავარიული შენობების აღდგენა, მოხდება იმ ადამიანების პრობლემის გათვალისწინება, რომელიც დღეს ყოველდღიურად ებრძვიან გაჭირვებას და შესაბამისად იქნება გათვალისწინებული პენსიონერებისთვის მედიკამენტების მიწოდების ყველაზე ოპტიმალური ეფექტური გზა, რომ მათ შეძლონ რომ თავიანთ ჯანმრთელობის პრობლემებს გაუკლავდნენ და უამრავი სხვა მნიშვნელოვანი ინიციატივა, რომელსაც გამარჯვების შემთხვევაში, ანუ სხვა შედეგი თქვენთვის უბრალოდ არ იქნება, ასე ვთქვათ, მისაღები? ეს დამოკიდებული არის ჩვენ თანამოქალაქეების აქტიურობაზე, რა თქმა უნდა, ჩვენ ვიბრძვით გამარჯვებისთვის ყველგან და თუ მაღალი იქნება აქტიურობა, რაც ჩვენ გვინდა რომ იყოს, მაშინ მე ვფიქრობ, შედეგი იქნება სწორედ ის, რაც ჭირდება დღეს ჩვენს ქვეყანას და ჩვენს ქალაქებს. ანუ დამარცხება ქართული ოცნება. მაგრამ ძალიან დიდი მნიშვნელობა გამის გამო აქტიურობა ჩვენი თანამოქალაქეების იმისათვის ყველას ესმოდეს, რომ თითოეული ოპოზიციური ამორჩევილის ხმა იმ ამორჩევილს, რომელიც მოდის საარჩევნო ყოფთან, არის ქართული ოცნების დასუსტება. და ქართული ოცნების დასუსტება და მათი მიერ ძალაუფლების კონსოლიდაციისთვის ხელის შეშლა ეს არის ჩვენი ქვეყნის და ჩვენი თანამოქალაქეების პირდაპირ საცოცხლო ინტერესებში. ან რას ამბობთ, რომ ყველა ვინც მოუწოდებს ამომრჩეველს გამოუცხადოს საარჩევნო პროცესს ბოიკოტი და შეუერთდეს 4 ოქტომბრის აქციას, სწორედ ივანიშვილის წისქვილზე ასხამს წყალს? მე ვამბობ, რომ ივანიშვილის და მისი პარტიის წინააღმდეგ იქნება ძალიან ეფექტური ის თუ ყველა ოპოზიციური ამორჩეველი გაითავისებს, რომ მათი მისვლა საარჩევნო ყუთებთან
ეს არის ქართული ოცნების და ივანიშვილის ხელისუფლების დასუსტება. და რატომ არ იქნება ეფექტური აქციაზე მისვლა, სადაც ანონსდება მშვიდობიანი რევოლუცია? ჩვენ კიდევ ერთხელ მინდა რომელმაც გაცილებით ადრე უნდა დაამთავროს ქართული ოცნება თანაც ცენტრალურ დონეზე, ვიდრე მათ შორის საარჩევნო პროცესი დასრულდება ოფიციალურად. კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გავუსვა, რომ ამ ქვეყანაში ხელისუფლება იცვლებოდა არჩევნების გზით და პარალელურად საარჩევნო, ასე ვთქვათ, საპროტესტო მოძრაობით, ესე იყო 90 წელს, ესე იყო 2003 წელს, ესე იყო 2012 წელს, როდესაც ძალიან ძიმე რეჟიმები იყო ხელისუფლებაში და მაინც აღმოჩნდა, რომ ეს იყო სწორი გადაწყვეტილება, რომ შესული იყო ოპოზიცია არჩევნებში და პარალელურად მიმდინარეობდა ქუჩის მშვიდობიანი პროტესტი. ასე რომ ერთი მეორეს არ გამორიცხავს, ერთი მეორეს აფსებს. აი ეს გვაჩვენა საქართველოს ისტორია. დანარჩენს მე სხვა ოპოზიციური კოლეგების გეგმების შესახებ ვერაფერს მოგახსენებთ, იმიტომ რომ მე ამის მონაწილე არ ვარ. ანუ თქვენ და არჩევნები მათ გეგმებშიც შედის, მათ არაერთხელ გაუჟღერებიათ, რომ მათ შორის 4 ოქტომბრის საპროტესტო პროცესი იქნება, ასე ვთქვათ, მომართული არჩევნების ჩასაშლელად სხვადასხვა გზით. ვერ გეტყვით, მაგას მე კომენტარი არ მაქვს, მე შემიძლია გითხრათ, რომ ჩვენ მიგვაჩნია და ამაზე ვიზრუნებთ, რომ მაქსიმალურად მოვიდეს ოპოზიციური ამორჩეველი საარჩევნო ყუთებთან, მისცეს ხმა ქართული ოცნების წინააღმდეგ, იმიტომ რომ თითოეული ხმა დაასუსტებს ქართულ ოცნებას. სხვა ჩვენი ოპოზიციური კოლეგების გეგმებთან დაკავშირებით მე ვერ მოგახსენებ, მე ამ გეგმების ნაწილი არ ვარ. შესაბამისად, ყველას აქვს უფლება კონდეს თავისი ხედვა, თავისი გეგმა. და აქედან გამომდინარე მე შემიძლია გითხრათ ხოლმე ჩვენი გეგმის შესახებ. მესმის თქვენს გეგმებში შედის, რაც შეიძლება მეტი ამომრჩეველი შევიდეს და ფაქტია რომ აი ეს ჩვენს გეგმებში არა, ჩვენი ქვეყნის ინტერესებში. კი ბატონო, და თქვენ თქვენ ხართ განმახორციელებელი, მაგრამ თქვენ ამ შემთხვევაში ხართ განმახორციელებელი, ხომ? აი ამ გეგმებისა რომლითაც განმახორციელებელი არის ქართული ხალხი. ქართული ხალხი მოგცემთ თქვენ მანდატს იმისათვის, რომ თქვენ მოიყვანოთ სისრულეში, რასაც ახლა პირდებით და თქვენ თავად ამბობთ, რომ თქვენს ინტერესში არის, რომ რაც შეიძლება მეტი ამომრჩეველი მოვიდეს, მაგრამ აი ამ მეტი ამომრჩევლის მოსაყვანად საარჩევნო უბნებზე მნიშვნელოვანი შემაფერხებელი ხელისშემშლელი ფაქტორი არის დანარჩენი ოპოზიციის ბოიკოტში მყოფი ოპოზიციის განცხადებები, რომ ამ არჩევნებში მონაწილეობა არის ეგრეთ წოდებული გაправება ხელისუფლების. მე ამაზე კომენტარს არ გავაკეთებ, იმიტომ რომ ნებისმიერ კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გავუსვა, რომ ჩვენ არ ვაპირებთ ამ თემაზე პოლემიკას, იმიტომ რომ მე იმ წუთას მე ქართული ოცნება თავის მედია საშუალებებით ამის პრეზენტირებას აკეთებს, რომ აი დაპირისპირება ოპოზიცია, ჩვენ მე ამის საშუალებას მათ არ მივცემ ქართული ოცნების პროპაგანდისტულ მედიას, ამიტომ მე მინდა ხაზი გავუსვა, რომ ყველა ოპოზიციურ ძალას, რომელიც განიცდის დღევანდელ ვითარებას, რაც ქვეყანაშია შექმნილი, რომელსაც სურს ქვეყანა გამოიყვანოს კრიზისიდან, შეიძლება ჰქონდეს განსხვავებული შეხედულება, ჩვენ უნდა მივეჩვიოთ განსხვავებული შეხედულების მიმართ შემწყნარებლობას, მაგრამ ჩვენ ძლიერ საქართველოს ლელოს და გახარია საქართველოს გვაქვს ჩვენი ხედვა, რომელსაც ვცდილობ რომ ეხლა თქვენთან ინტერვიუს დროს მოვახდინო მისი წარდგენა ჩვენი თანამოქალაქეებისადმი და ჩვენი ხედვა არის ის, რომ მაქსიმალური აქტიურობა აუცილებელი ოპოზიციური ამორჩევლის მხრიდან 4 ოქტომბერს, იმიტომ რომ ეს არის ყველაზე ეფექტური გზა იმისათვის, რომ დასუსტდეს ქართული ოცნება. რა თქმა უნდა, კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გავუსვა, რომ საქართველოს ისტორია გვეუბნება, რომ ხელისუფლების ცვლილება ხდება მაშინ, როდესაც მონაწილეობთ არჩევნებში, მიუხედავად იმისა, რომ საარჩევნო გარემო არის სრულად უსამართლო და ასეთი იყო 2012-ში, ასეთი იყო 2003-ში, ასეთი იყო 1990 წელს, მაგრამ მაშინ გადაწყვეტილება იქნა მიღებული ნაწილი ოპოზიციის მხრიდან, რომ მონაწილეობა მიიღო არჩევნებში. ნაწილი მაშინაც ამბობდა, რომ ბოიკოტის მომხრე იყო, მაგრამ აღმოჩნდა, რომ მონაწილეობა არჩევნებში იყო უფრო ეფექტური გზა იმისათვის, რომ უწოდებთ ბოლო ფაქტს მაგალითად, როდესაც ბოლნისის თქვენმა მერობის კანდიდატმა საკუთარი კანდიდატურა ქართული ოცნების კანდიდატის სანაცვლოდ დაგმოვა, თქვა, რომ ჩემზე არანაირი ზეწოლა არ ყოფილა, უბრალოდ რაღაცა არ ვიცი, არეულობას გეგმავენ, მგონი ასეთი კომენტარი იყო. თქვენ თვითონ ახლა აღნიშნეთ, რომ დიდი ხანი არ ყოფილვართ თქვენთან სტუდიაში და 75 დღე საბატიმროში ვიყავი. როგორ შეიძლება სამართლიანი იყოს
საარჩევნო გარემო, როდესაც არჩევნებში მონაწილე პარტიის ლიდერები 75 დღე არის საპატიმროში. ხო, ყალაშუმა თქვა, რომ ეს უსამართლობის და ასე ვთქვათ, არაკონკურენტული გარემოს განცდა რომ არ გაჩენილიყო, სწორედ ამიტომ გამოიცა თქვენი აზრი როგორც ჟურნალისტის ცხადია, რომ იმა დარწმუნებული ვარ თქვენთან თანხმებით, რომ ბოლო 30 დღე ასე ვთქვათ, კამპანიაში მონაწილეობა და როდესაც კამპანია დაწყებული იყო ბევრად ადრე და 75 დღე ხარ საპატიმროში, მე მგონი თანაბარ პირობებზე საუბარი რბილად თქვა ზერმეტია. ვინ რა თქვა, ამას მნიშვნელობა არ აქვს. თქვენ ხო მეთანხმებით, რომ როდესაც პარტიის ლიდერები 75 დღე საპატიმროში არიან და პარტია საარჩევნო კამპანიას ატარებს, ვერ ჩაითვლება თანაბარ პირობებზე. მით უმეტეს, როდესაც ასეთი უთანასწორო, ასე ვთქვათ, პოლიტიკური თუ საარჩევნო პირობები არსებობს, რაღაცა მოლოდინი არსებობდა, რომ უფრო არავის დასაკნინებლად არ ვამბობ, მაგრამ მაგალითად მამუკა ხაზარაძე იქნებოდა ლელო ძლიერი საქართველოს მერობის კანდიდატი, ანუ უფრო უპირატეს კანდიდატურას მიანიჭებდით ამ შემთხვევაში. ჩვენს შესანიშნავი კანდიდატი ირაკლი კუპრაძე, რომელსაც ხარს უჭერს ლელო ძლიერი საქართველოს და გახარია საქართველოსთვის, არაჩვეულებრივი კანდიდატი ყავს, რომელიც პირდაპირ გეტყვით, რომ ჩვენს თანამოქალაქეებს შეხვედრისას პირდაპირ იღებს ძალიან მნიშვნელოვან მხარდაჭერას, ეს არის მე ვფიქრობ ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტი, რომ ახალგაზრდა პოლიტიკოსის, რომელიც მზად არის, რომ ჩამოაშოროს ქართული ოცნების კორუმპირებული მმართველობა ამ ქალაქს, შესაბამისად, ესეთი ახალგაზრდა ჩართული ამ კამპანიაში ძალიან ეფექტურად, ჩემი აზრით, ძალიან მნიშვნელოვანია სწორედ რომ ასეთი ახალგაზრდები მოვიდნენ მუნიციპალურ დონეზე მმართველობაში, იმისათვის რომ მათ შეძლონ მართლაც აჩვენონ განსხვავება. რა არის ახალგაზრდა თაობის მიერ მართვა განსხვავებით იმისგან თუ რა ზიანი მოუტანა ქართული ოცნების კორუმპირებულ მართვამ ამ ქვეყანას და ჩვენს ქალაქებს და ჩვენს დასახლებულ პუნქტებს, მაგრამ თავარი ის არის რომ ცხადია, როდესაც აპატიმრებ პოლიტიკურ პარტიის ლიდერებს, ამოცანა არის, რომ გატეხო ეს პარტია, გატეხო ეს პოლიტიკური ლიდერები, რომ მათ უარი თქვა საარჩევნო პროცესში მონაწილეობაზე. რაც ჩვენ რა თქმა უნდა არ გავაკეთეთ და შემდგომ ერთი თვით ადრე, ასე ვთქვათ, მოულოდნელი განთავისუფლება ჩვენი ასევე დარწმუნებული იგივე მიზანს ემსახურებოდა, რომ გვეთქვა, რომ არა, რახან მარტო ჩვენ გამათავისუფლეს, ამიტომ დავასრულებ ასე თუ შეიძლება. ამიტომ ფიქრობთ, რომ ეს მეორე ნაბიჯი სწორედ ემსახურებოდა იმას, რომ ახლა მაინც გვეთქვა უარი ქართული ოცნებისთვის სასარგებლო გადაწყვეტილება მიგოყვა და გვეთქვა უარი არ მონაწილეობაზე უბრალოდ არჩევნებში და არ მიგვეღო მონაწილეობა იმის გამო, რომ განგვათავისუფლეს მე და მამუკა და დატოვეს ციხეში უამრავი პოლიტიკური ლიდერი, უამრავი პოლიტიკური პატიმარი, მაგრამ ჩვენ მიგვაჩნია, რომ სწორედ ის, რაც სურს ქართულ ოცნებას ის არ უნდა გავაკეთოთ. იმიტომ რომ ეს არის გამოდის რომ ქართული ოცნების და დანარჩენი ოპოზიციის სურვილები ემთხოვდა ერთმანეთს. ქართულ ოცნებას ხმამაღლა არ გაუჟღერებია ეს სურვილი რომ გამოგიშვეს იმიტომ რომ თქვენზე მოეხდინათ რაღაცა მორალური წნეხი, რომ თქვენ არჩევნებზე უარი გეთქვათ, მაგრამ ესეთ განსხვავებას არავინ არ აკეთებს. გავიგე, მაგრამ ვინც ღიად ამბობდა, ანუ გამოდის რომ ქართული ოცნებისა და დანარჩენი ოპოზიციის სურვილი და მოთხოვნები პირდაპირ ულტიმატუმის ენით, აი დაახლოებით 3 საათის განმავლობაში სანამ საპატიმროში საპროცედურო საკითხებს გადიოდით, ასეთი მოთხოვნები ისმოდა, იმიტომ რომ იმ 3 საათი კომენტარს ვერ გავაკეთებ, ვერ გეტყვით, ახლა ეს არის რაღაც სპეკულაცია, ვერ ვიცი რა მოსაზრებები ემთხოვდა, მე შემიძლია გითხრათ, რომ ცალსახაა, როდესაც იჭერ და აპატიმრებ, ატუსაღებ იმ პარტიის ლიდერებს, რომლებმაც განაცხადეს, რომ მუნიციპალურ არჩევნებში იღებთ მონაწილეობას, ატუსაღებ მათ და 75 დღე ამყოფებ საპატიმროში და მე უშვებ მათ და ტოვებ საპატიმროში სხვა პოლიტიკურ ლიდერებს და ზოგადად სინდისის პატიმრებით გადავსებული არის ჩვენი სატუსაღოები, ეს არის იმისთვის გამიზნული, რომ განხეთქილება შეიტანოს ოპოზიციაში, იმისთვის არის გამიზნული, რომ გაატყდეს ეს პარტია და უარი თქვას იმ არჩეულ გზაზე, რომელსაც მიუყვებით თანმიმდევრულად, მიზანდასახულად და რომელსაც გავყვებით აუცილებლად მანამ სანამ არ მოხდება ქართული ოცნების ჩამოშორება, ქართული ოცნების ჩამოშორება სანამ არ მოხდება ხელისუფლების. კი ბატონო, იმდენჯერ ვახსენეთ საპატიმრო, რომ თქვენმა მოგვარემ ზურაბ ჯაფარიძემ დღეს მიმართვა გაავრცელა
ყაველაშვილის ცირკში მონაწილე პარტიები გამოსვლას ჯონჯოლივით რომ ამატებენ თითქოს პოლიტპატიმრების გათავისუფლებისთვის იბრძვით, იქნებ მიამატოთ ჯაფარას გარდა, თორემ მგონია სიტყვის მასალად მიყენებთ. რატომ დარჩა ზურაბ ჯაფარიძეს ასეთი განცდა? მე ვერ გიპასუხებ ზურაბ ჯაფარიძის განცხადება, მე ვისურვებდი რომ ზურაბ ჯაფარიძე რაც შეიძლება მალე იყოს თავისუფალი და სხვებიც. ადრესატი ხართ მათ შორის თქვენ გახარია. ადრესატი ხართ თქვენი პარტია გახარიას პარტია, ანუ არჩევნებში მონაწილე პარტიებს. შესაძლოა ადრესატები ვართ, ეს არ ნიშნავს რომ გავაკეთო კომენტარი პოლიტიკური პატიმრის განცხადებაზე, რომელიც დღეს არის დატოსაღებული ქართული ოცნების მიერ. მე არ მიმაჩნია საჭიროდ და აუცილებლად და მგონია რომ პირიქით. ყველას აქვს უფლება კონდეს თავისი შეხედულება, მით უმეტეს იმ მდგომარეობაში ყოფ ადამიანს, რომელშიც არის ახლა ზურაბ ჯაფარიძე. აქედან გამომდინარე კომენტარს მის განცხადებაზე არ გავაკეთებ. მესმის ბატონ ბადრი, მაგრამ ამ შემთხვევაში განცდაზე არის უფრო საუბარი. მას რჩება განცდა, რომ ანუ პოლიტიკოსები, რომლებიც არჩევნებში მონაწილეობენ და თან ამბობენ, რომ მონაწილეობენ იმიტომ, რომ რაც შეიძლება მოახლოვონ პოლიტიკური პატიმრების გათავისუფლება, ანუ მის სახელს იყენებენ როგორც სიტყვის მასალად. ანუ ეს ჩემგან მის სახელი, გარდა ახლა თქვენ ახსენეთ, რომ მე ვთქვი, მანამდე რამე მის სახელი გამოვიყენე. არა, ზოგადად ხომ არის ეს თქვენს მოთხოვნებში ხომ შედის, რომ მათ შორის ადგილობრივ არჩევნებში ოპოზიციის კითხვა მესმის კარგად, შეიძლება რაღაც გამომრჩა, კითხვა რაში მდგომარეობს? თქვენს მოთხოვნებში არჩევნებში მონაწილეობის მიუხედავად ხომ რჩება პოლიტიკური პატიმრების გათავისუფლება. ხო და აი ამას ამბობენ, რომ ჩემს სახელს, ამას ამბობს ზურაბ ჯაფარიძე, რომ ჩემს სახელს მაინც ნუახსენებთო ამ შემთხვევაში. არ ვიცი. იმიტომ რომ როგორც ჩანს არ ჯერა ასეთი განცხადებების გულწრფელობა. კი ბატონო, კარგი. გეტყვით ვერაფერს. კი ბატონო, ერთი მითხარით, აი თქვენ რამდენჯერმე გაუსვით ხაზი იმას, რომ დაგვაკავეს. ზურაბ ჯაფარიძე უნდა იყოს განთავისუფლებული, რაც შეიძლება სწრაფად. და რატომ რჩებიან ისინი პატიმრობაზე? პატიმრობაში რატომ რჩებიან? ეს უნდა გითხოთ ბიძინა ევანიშვილს, მე ნუ თქვენი ვერსია როგორია? თქვენთან დაკავშირებით ისინი არიან პოლიტიკური პატიმრები. აი ეხლა რა ხელს აძლევს მათი პატიმრობაში ყოფნა ქართულ ოცნებას ეს მითხარით? აი შეიძლება მე უნდა დაუშვათ ქართულ ოცნებას ეს კითხვა, მე მეკითხები. როგორც კი გვექნება ამის შესაძლებლობა ბატონო ბადრი. ეხლა ჩემთან ამ კითხვის დასმა თუ რატომ ყავს ქართულ ოცნებას ამდენი პოლიტიკური პატიმარი, იმიტომ რომ ეს არის ავტორიტარული რეჟიმი. ჩემი პასუხი არის ეს. მდგომარეობაში იყავით და ამიტომ ავტორიტარული ავტოკრატიული რეჟიმია, რომელიც აპატიმრებს განსხვავებული აზრის მქონე პოლიტიკოსებს და განსხვავებული აზრის მქონე ადამიანებს. ამიტომ არის ამდენი პოლიტიკური პატიმარი და ამდენი სინდის პატიმარი ციხეებში. ეს არის ჩემი გულწრფელი აბსოლუტურად არგუმენტირებული პასუხი, იმიტომ რომ ავტორიტარულ რეჟიმებს ახასიათებს ეს მაგალითად აიღებს და ორ ადამიანს ვითომ და სასამართლომ მიიღო გადაწყვეტილება გამართლებაზე, გამოუშვებს სასამართლო დარბაზის ამასობაში, იმავე დღეს ხვებს დააპატიმრებს. ვიღაც პოლიტიკოს გამოუშვებს, ვიღაცას დააპატიმრებს. ეს არის ქართული ოცნების მაქინაციები, ქართული ოცნების რაღაც თავისი შიდა ლოგიკით მიღებული გადაწყვეტილება ემსახურება ერთ-ერთ რამეს. დაყოფა, ინსპირირება, დაპირისპირების ოპოზიციაში სხვას არაფერს კარგს პირდაპირ გეტყვით და სანამ ქართული ოცნება არის ხელისუფლება ჩვენ სამწუხაროდ უნდა ველოდეთ რომ გვეყოლება პოლიტიკური პატიმრები თუ კი არ გავაგრძელეთ თანმიმდევრული ბრძოლა იმისათვის რომ ეს რეჟიმი შეიცვალოს ყველგან მათ შორის მუნიციპალურ დონეზე თუ არ გაგრძელდება მშვიდობიანი ბრძოლა იმისათვის რომ დაინიშნოს ახალი საპარლამენტო არჩევნები და შეიცვალოს ხელისუფლება არჩევნების გზით. მე გკითხეთ და კიდევ ერთხელ დავაზუსტებ, ანუ თქვენ რა თქმა უნდა მონაწილეობთ გამარჯვებისთვის, მაგრამ განიხილავთ თუ არა ოპოზიციაში, მუნიციპალურ დონეზე, ოპოზიციაში მოხვედრის, ასე ვთქვათ, შესაძლებლობასაც და შეურიგდებით თუ არა ამ მოცემულობას. შერიგების რა გითხრათ, მაგრამ ჩვენი ამოცანა ეხლა არის რომ მაქსიმალურად მოვიდეს ოპოზიცია ამორჩეული 4-ში. მისცეს ხმა ქართული ოცნების წინააღმდეგ და შევეცადოთ ყველგან ყველა დონეზე გავიმარჯვოთ. დანარჩენს მოგახსენებთ არჩევნების შედეგების შემდგომ. ხო, გასაგებია, მაგრამ საკმაოდ ასე ვთქვათ, მოკლე პერიოდი გავიდა 2024 წლის 26 ოქტომბრის არჩევნების შემდეგ, რამაც ძალიან დიდი გამოცდილება შეგძინათ მათ შორის თქვენ.
სწორედ გაყალბების გამო თქვენ უარით თქვით თქვენს სადებუტატო მანდატებზე. არის რაიმე ან რამდენიმე რასაც ამ არჩევნებში გაითვალისწინებთ იმისათვის რომ კიდევ არ მოხდეს ასეთი მასშტაბის გაყალბება. რაც შეეხება გამოცდილებას მივიღეთ ნიშნულოვანი გამოცდილება, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი იყო მონაწილეობა არჩევნებში. მიუხედავად იმისა, რომ იგივე ხელისუფლებამ ჩაატარა არჩევნები 26 ოქტომბერს და იგივე CSKO იყო, უმნიშვნელოვანესი იყო ჩვენი მონაწილეობა არჩევნებში, გულისხმობ ოპოზიციურ პარტიებს და ჩვენ შევძელით გვეჩვენებია, რომ ერთად ჯერ ერთი იმ ქალაქებში, სადაც მათ ვერ მოახერხეს მასშტაბის მანიპულირება და გაყალბება, როგორც მოახერხეს რეგიონებში, ისინი დამარცხდნენ. ეს იყო თბილისი, ეს იყო ქუთაისი, ეს იყო რუსთავი და სხვა დასახლებული პუნქტები. ჩვენ ამოვხსენით შემდგომ გაყალბების სქემა, იმიტომ ბევრი ფიქრი არ უნდა ხო, როდესაც მაგალითად ახალ ქალაქში ან ნინოწმინდაში ან მარნეულში, როდესაც გამოცხადება ამორჩევლის არის დეკლარირებული თითქოს 80%-ია და 85% აძლევს მართლ პარტიას, იმას ბევრი გამოძიება, გაყალბებას არ ჭირდება ამ შემთხვევაში. ცხადია, რომ ეს რამე არ ხდება. შეუძლებელია 80% გამოცხადება და იმ რეგიონებში, სადაც გაღატაკებულია ხალხი, 85%-მა მისცეს მართლ ძალას ხმა, რომელმაც ის გააღატაკა. მაგრამ თბილისში, ქუთაისში და რუსთავში ეს მათ ვერ შეძლეს. ამიტომ ჩვენ, რა თქმა უნდა, პირველ რიგში გავერკვიეთ იმ მაქინაციებში, რომელიც ჩატარებული იქნა ქართული ოცნების მიერ და ეს იყო პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ჩვენი ემიგრანტების ვინც წასულია ამ ქვეყნიდან, მათ მაგივრად ხმის მიცემის მასობრივი ორგანიზება, ამიტომ იყო რომ არ გახსნეს ვერიფიკაციის მანქანები. ვერიფიკაციის მანქანის გახსნის შემთხვევაში, სადაც იქნებოდა ინფორმაცია ინახება იმ ადამიანებს, რომლებიც მონაწილეობა მიიღეს არჩევნებში და ეს სიები გამოქვეყნდებოდა, რა თქმა უნდა, ჩვენი ემიგრანტები აღმოაჩინენ თავიანთ თავს. წინააღმდეგობა გაგვიწიეს ამაზე და ახსნეს ეს თითქოს იქ პერსონალური მონაცემები ინახებოდა. დავასრულეთ. ამის შემდგომ, უფრო მეც გეტყვით, პროკურატურა ფორმალურად აღზრდა გამოძიება და ეს მანქანები დალუქა. ალბათ იმის შიშით, რომ აქ არ ჩამოსულიყო საერთაშორისო საგამოძიებო ჯგუფი და არ მოეთხოვა ამ ვერიფიკაციის მანქანების გახსნა. ეხლა ჩვენ ვცდილობთ პირველ რიგში, რომ ყველგან განთავსდება კამერები, რომელიც მოემსახურება იმას, რომ დადგინდეს ერთ რეგიონი ადამიანი არ გამოცხადდეს სხვადასხვა ამის უფლება აქვს. რაც კანონით გაქვს ყველაფერი, რასაც კანონი ითვალისწინებს, ესე მოქმედებ ჩვენ ქართული ოცნებისგან განსხვავებით. რა თქმა უნდა. კამერები განთავსდება იმისათვის, რომ გამოვრიცხოთ და აღმოვაჩინოთ თუ კი ერთ რეგიონი ადამიანი მისცემს სხვადასხვა ფუნქციას. საარჩევნო ადმინისტრაციას ჰქონდა საარჩევნო უბანზე კამერების განთავსების უფლება. ანუ საარჩევნო უბანზე განათავსებთ. თქვენ ალბათ თქვენ გამოგცეთ ეგ მომენტი 26 ოქტომბერს ქართულ ოცნებას ჰქონდა ყველა საარჩევნო უბანზე თავის კამერები. მაგაზე ჩვენ სხვათა შორის ეს ამაზე ეუთოოდერმაც თავის დასკვნაში თქვა, რომ ქართულ ოცნებას კამერები ჰქონდა განთავსებული, მართველი ძალის მიერ ამის გაკეთება არის პირდაპირი ზემოქმედების ცდელობა ამორჩეულზე საჯარო სამსახურში. მაგრამ ალბათ ვერ მოიცავთ ყველა საარჩევნო უბანს, ხომ? აი ნუ საარჩევნო რა რაოდენობაზე ფიქრობთ? რა რაოდენობა საჭირო იქნება იმდენი განთავსდება. ანუ გარდა ამისა, რომ ჩვენ შევებრძოლებით განმეორებადობას, ერთი და იგივე ადამიანის მიერ ხმის მიცემის, ასე ვთქვათ, განმეორებას სხვადასხვა პუნქტზე ამავდროულად გამჭვირვალე ბიულეტენების თემა მოგეხსენება თქვენ იყო ალბათ საინტერესო იქნება ეს დეტალებიც. აქაც ჩვენ გარკვეული ნაბიჯები გადავდგით, რომ არ გამოჩნდება ასე ვთქვათ ბიულეტენზე მოხაზული, ბიულეტენზე აღნიშნული, ასე ვთქვათ, ლაქა მეორე მხარეს ვერ ასე ვთქვათ, ამაზე მუშაობენ ჩვენი წარმომადგენლები იმისათვის, რომ მივახციოთ იმას, რომ არ გამოჩნდეს. არის კიდე სხვა ნაბიჯები, რომელსაც აუცილებლად გადავდგათ. არის თემები, რომელსაც სამწუხაროდ დღესაც გვეუბნებიან, რომ ხდება ჩამორთმევა პირადობის ბარათების, რომ ოპოზიციურ ამორჩეულმა არ მიიღოს მონაწილეობა. ესეთ ცდილობები იქნება. მათ შორის ფულის შეთავაზებაც იქნება. არის უკვე თუ იქნება. აი ბოლნიში რა მოხდა? თქვენი ვერსია როგორია? ბოლნიში რა მოხდა თქვენი მერობის კანდიდატთან დაკავშირებით? რატომ ამას ვერსია? ეს არის რეალობა. ზეწოლა?
რეალობა რომ ადამიანი დაგვეკარგა, ვერ ვნახულობთ 4 დღეა და მარტო რუსთავი ორს ნახულობს. ახლა როგორ შეიძლება რომ ადამიანი სახში არა არსად არ არის 4 დღის წინ, რამდენიმე დღის წინ იყო ჩამოსული და ჩვენ პარტიის წარმომადგენლს მითხრეს რომ მან განაცხადა რომ მას თავაზობდნენ თანხას და ის თანხის გულისთვის ამ გადაწყვეტილებას არ მიიღებდა. ეთქო რაღაც სხვა რამე კიდე არ ვიცით ჩვენ ამის შესახებ ვერაფერს ვერ გეტყვით. ფაქტია რომ ეს ადამიანი გაქრა და უცებ ავცელებს რუსთავი ორი და ასე ვთქვათ პროპაგანდისტული მედია მის განცხადებას. და რა გარანტიები გაქვთ რომ სხვებიც ასე არ გაქრებიან? ან იგივე ან რაღაცა განსხვავებული სცენარი? არ გაქრალან და არც გაქრებიან. სადა გარანტია არა ეს? ანუ გაქრებიან გულისხმობ რა ვიცი ჭყალებში ხა კი ჩვენ ხედავთ რომ არსად რამე არ მომხდარა და არანაირი ამის ნიშნები არ არის სხვაგან. ხო, მაგრამ ამასაც ხომ არ ელოდებოდით? გასაგებია, მაგრამ ხო არ მომხდარა. არის რამე თქვენ იცით ამე ფაქტი ამის შესახებ? ჯერ ახლა მოხდა ჩირაგოვის ამბავი 2 დღის წინ მე ჩირაგოვის ამბავი არ ნიშნავს რომ ამას მოყვება რამე არა ამ წუთად ჩვენ არანაირი მსგავსი ვიცით რომ არის შეთავაზებები იმერეთის რეგიონში სხვაგანაც, მაგრამ მე ფიქრობ რომ ვერ მიაღწევენ წარმატებას ქართველების კორუმპირებული წარმომადგენლები რომ ადამიანებმა უარი თქვან შეთავაზება ამ ტიპის ამ სტილში რომ დათმეთ თანხის შეთავაზება კანდიდატურის მოხსნა არის ეს ასე ვთქვათ ცდილობები მაგრამ წარუმატებელია ბატონ ჩირაგოვის შემთხვევაში წარმატებას მიაღწიეს მაგრამ მე მგონი აქედან ძალიან შორსმული დასკვნების გაკეთება არ იბარგებს შეგვიძლია ერთ-ერთი რამე ვთქვათ რომ ქართული ოცნება ისეთ ტიპის ძალაა, რომ მისთვის ფულის შეთავაზება, ადამიანების დაშინება, ეს ჩვეულებრივი დამახასიათებელი მათი სტილია, ხო? და ისინი გააგრძელებენ ამას, მაგრამ ეს არ ნიშნავს, რომ წარმატებას მიაღწევენ. თქვენ რამდენიმე ფაქტორი ჩამოთვალეთ, რაც გაითვალისწინეთ წინა არჩევნებიდან და შეეცდებით, რომ დაიცვათ ამ მომრჩევლის ხმები, მაგრამ აი რა შემთხვევაში შეიძლება თქვენთვის დადგეს დღის წესრიგში არჩევნების შედეგების არცნობის საკითხი? აი ამ თემაზე მე ახლა არ ვიმსჯელებ, ჩვენი ამოცანა არის პირიქით ადამიანებს მართლაც მოუწოდოთ ჩვენს თანამოქალაქეებს რომ მაქსიმალურად მოვიდნენ 4 ოქტომბერს საარჩევნო ყუთებთან შეგვიძლია სრული პასუხისმგებლობით ვთქვათ, რომ ვიბრძოლებ თითოეული ხმის დასაცავად, მე შემიძლია გითხრათ. დანარჩენს დაველოდოთ პროცესებს. წინასწარ მე სხვადასხვა მე განვიხილავ მხოლოდ ერთ სცენარს, რომ არის დიდი მაღალი აქტივობა და ჩვენ მაქსიმალურად ვიცავთ ჩვენი ამორჩევლების და ჩვენი თანამოქალაქეების ხმებს. აი ამ სცენარს ვიხილავთ ახლა, სხვა სცენარს არ ვიხილავთ. ხო, თუმცა ვერანაირად ოპოზიციურად განწყობილი ამ მომრჩეველი ვერ გაიზრდება, ხომ? ვერ გამრავლდება რაღაცა ხელოვნურად. არ ჭირდება ხელოვნური გამზადება, უმრავლესობა ამორჩეველის. არის უმრავლესობა ამორჩეველის, მაგრამ ამ დროს ორად არის გაყოფილი, იმიტომ რომ იქაც 200-300 ადამიანს ელოდებიან აქციაზე. სხვა სცენარს საუბრობს, რომელზეც ჩვენ არ ვშველობთ. ჩვენ ახლა ვშველობთ იმაზე, რომ მაქსიმალურად მოვიდნენ. არ უწევთ ამ სცენარს. იმიტომ რომ აი მაგალითად თქვენი ლიდერებისგან მოგვიწევია. ხოლოდ მე შემიძლია ვიმეორებ. დილით არჩევნებზე საღამოს აქციაზე. აი კიდევ ერთხელ გავიმეორებ. ჩვენ გსურს და მოუწოდოთ ჩვენს თანამოქალაქეებს იაქტიურონ 4 ოქტომბერს მოვიდნენ ხმამისცენ ქართული ოცნების წინააღმდეგ, რომ დავასუსტოთ ეს ანტიქართული ძალა. ეს არის ჩვენი მოწოდება. ჩვენ ახლა ვართ კონცენტრირებული ამაზე და ასევე მაქსიმალურად გავაკეთებთ ყველაფერს ჩვენს პარტნიორ პარტიასთან ერთად იმისათვის რომ ხმები დავიცვათ ყველგან და თითოეული ხმა ჩვენი თანამოქალაქის იყოს ჩვენთვის ძვირფასი და არ მეცოთ საშუალება რომ ქართულს რა მიითვისოს ესა თუ ის ხმა. დანარჩენ კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გავუსვა. სხვა ოპოზიციური კოლეგების შეხედულებებზე და მათ მოწოდებებზე კომენტარს არ ვაპირებ რომ გავაკეთო. ანუ თქვენ არ განიხილავთ, ან რა შემთხვევაში შეიძლება გავიდეს ლელო აქციაზე, იმიტომ რომ ეს მოწოდებები ხომ ისმის, იმიტომ რომ იწვევს დაბნეულობას, მათ შორის თქვენი ამორჩევლის, ანუ ხმების დასაცავად, ანუ რისთვის არის შეკითხვა. ჩვენი კონტაქტება და დაბნეულები არ არიან პირდაპირ. მეც მაქვს თქვენს ამორჩევლთან მათ შორის კონტაქტი და აქვთ შეკითხვა. კარგი, ნუ დავარქვევთ დაბნეულობას, ვთქვათ რომ აქვთ შეკითხვა, რომ რა მიზნით შეიძლება ლელო რომელიც არჩევნებში მონაწილეობს და საკუთარ ამ მომრჩეველს სწორედ საარჩევნო უბანთან ელოდება, იმიტომ რომ მათთვის სწორედ ეს იქნება იმ დღეს მთავარი პოლიტიკური ბრძოლის ხაზი, რა მიზნით შეიძლება გავიდეს 4 ოქტომბერს არჩევნებზე. ხმების დასაცავად. 4 ოქტომბერს ლელო იქნება კონცენტრირებული ხმების დაცვაზე. და არა ჩვენი ამოცანა არის დავიცვათ 4 ოქტომბერს ხმები, მაგრამ ნებისმიერ ჩვენ თანამოქალაქეს აბსოლუტურად, რა თქმა უნდა,
სრული მისი გადასაწყვეტია მიიღებს მონაწილეობას შიდობიან დემონსტრაციებში თუ არ მიიღებს მონაწილეობას. მე პირდაპირ გეტყვით, კიდევ განმევარდები, რითაც ჩვენ დასაწყისში დავიწყეთ საუბარი, რომ ამ ქვეყანაში ხელისუფლების ცვლილება ხდებოდა არჩევნების გზით, მე არ გულისხმობ იმ ბარბაროსულ გადატრიალებას, რომლის შედეგადაც კანონად არჩეული ხელისუფლება დაამხეს 92 წელს და მათი, ასე ვთქვათ, მხარდამჭერები, ვინც დამხობის ორგანიზება გააკეთა დღეს ქართული ოცნების ხელისუფლებაში, თუ დაინტერესდებით აღმოაჩენთ ბევრ სახეს, რომელიც თუ უშუალოდ არ მონაწილეობდა დამხობაში იყო იდეოლოგიური მხარდამჭერი, ჩვენ რა თქმა უნდა ამას არ გულისხმობთ ცვლილებას არჩევნების გზით ხელისუფლების, რომელსაც ადგილი ჰქონდა 2003 წელს, მანამდე 1990 წელს კომუნისტური პარტია იქნა დამარცხებული, შემდგომ 2003 წელს, მე 2012 წელს არჩევნების გზით მოხდა ცვლილება 2012 წელს, თუმცა CSKO მაშინაც მართველი ძალის მიერ იყო კონტროლირებადი, მაშინაც არათანაბარი პირობები იყო, მაშინაც არასამართლიანი გარემო იყო, მაგრამ პარალელურად იყო ქუჩის მანიფესტაციები და იყო მონაწილეობა არჩევნებში, რამაც მოიტანა ხელისუფლების მშვიდობიანი ცვლილება. ამიტომ ჩვენი ამოცანაა, რა თქმა უნდა, მივახციოთ ამ ხელისუფლების მშვიდობიან ცვლილებას, ეს მოხდება აუცილებლად არჩევნების გზით, თუ კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა, ვინმეს აქვს სხვა შეხედულება, ეს არის მისი შეხედულება და ყველა ადამიანს და ყველა პოლიტიკოსს აქვს უფლება ჰქონდეს საკუთარი შეხედულება. ხო, მესმის შეხედულებები, მაგრამ ანუ ხომ რაღაცაები წინასწარ შეიძლება რისკები განსაზღვროთ და მაქსიმალურად დააზღვროთ. მესმის რომ აბსოლუტურად რთული იქნება ბოიკოტის მომხრე 4 ოქტომბრის მშვიდობიანი რევოლუციის ორგანიზატორებთან არ გაქვთ რაიმე ტიპის კომუნიკაცია, რომ სულ ცოტა ერთმანეთს არ შეუშალოთ 4-ში ხელი, იმიტომ რომ ფაქტია, რომ არა მხოლოდ თქვენ არჩევნებისთვის, არა მხოლოდ ისინი აქციისთვის, ქართული ოცნებაც ემზადება და ეს სამზადისი თვალსაჩინოდ ჩანს, ხომ? ანუ მობილიზება ხდება სამართალდამცველების, დღენიადად საუბრობენ მოსწავლეულ პროვოკაციებზე, რასაც კანონის ძალით რეაგირება ექნებათ, ანუ წესით თქვენც უნდა გქონდეთ რაღაცა ინციდენტების მოლოდინი. ანუ აი მესმის რომ ვერ მოხერხდა მორატორიუმის შენარჩუნება ოპოზიციურ ძალებს შორის თავდაუსმელობის შესახებ. აბსოლუტური მორატორიუმი რატო ვერ შენარჩუნდა? ისინი გესმიან. მაგრამ ეს ჩვენთან კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა, რომ ერთადერთი ძალა, რომელსაც აწყობს ხელს გარკვეული პოლემიკა, ეს არის ქართული ოცნება, რომელიც იმ წუთასვე თავისი პროპაგანდისტული მედიით გამალებით ცდილობს, რომ ადამიანებს მიაწოდოს ინფორმაცია თითქოს დაპირისპირება ოპოზიციაში და შემდეგ ოპოზიცია არის ძალიან მრავალფეროვანი, მაგრამ ჩვენ გვაერთიანებს ჩვენი ქვეყნის ბედიღბალი და მასზე ფიქრი ზრუნვა და მასზე წუხილი. ამიტომ ჩვენი მაგალითია, რომ ჩვენ და გახარია საქართველოსთვის პარტია მას შევძელით ესეთი ძალიან პროდუქტიული პარტნიორობა, მიუხედავად ჩვენ შორის არსებული განსხვავებისა და ამ პარტნიორობას მოაქვს თავის შედეგები. იმიტომ რომ პირდაპირ გეტყვით, რომ ჩვენს მომხრეებსა და გახარეს პარტიის მომხრეებს შორის არის უზარმაზარი მხარდაჭერა ამ პარტნიორობის. ჩვენ ხედავთ, რომ არა მხოლოდ ჩვენი პარტიის მომხრეებს შორის, არამედ სხვა მომხრეებიც ძალიან პოზიტიურად უყურებენ ამ პარტნიორობას და ფიქრობ, რომ ეს მოუტანს შედეგებს ჩვენ ქვეყანას და ჩვენს ქალაქებს, თბილისს მოუტანს შედეგებს. რაც შეეხება ჩვენი სხვა ოპოზიციონერი კოლეგების გეგმებს, ეს არის მათი გეგმები, მათ მიერ ორგანიზებული თუ ის აქცია. ჩვენ ცხადია, რომ საუბრობთ იმაზე, რის ორგანიზებასაც ჩვენ ვახორციელებთ და არიან პოლიტიკური ლიდერები, რომლებიც ისაუბრებენ იმაზე, იმ აქციებზე, რომლის ორგანიზებასაც ისინი ახორციელებენ. ჩვენ 4 ოქტომბრისთვის კონცენტრირებული ვიქნებით და ფოკუსირებული ვიქნებით ხმების დაცვაზე და იმაზე, რომ რაც შეიძლება მეტი ოპოზიციური ამორჩეველი მოვიდეს და მისცეს ქართული ოცნების წინააღმდეგ ხმა. სხვა შორის თავის დროს თქვენი და გახარიას პოლიტიკური პარტნიორობის ერთ-ერთი მოწადინე შეიძლება ასე ითქვა, სალომე ზურაბიშვილიც იყო. ახლა ზოგადად არჩევნებში მონაწილეობას უწოდებს გაუგებარ პროცესს. არა და ჩვენ ვიცით, რომ ის საკმაოდ ამ 8 თვის განმავლობაში ოპოზიციურად განწყობილ მოქალაქეებში საკმაოდ მაღალი ნდობის მანდატით სარგებლობდა და ახლა მისი თანამონაწილეობა, მისი მხარდაჭერა თქვენს მიერ არჩევნებში მონაწილეობის ალბათ ამომრჩევლის ელექტორატის მობილიზებაში
საკმაოდ ძალიან წაგადგებოდათ. მე ვფიქრობ, რომ ისე ამ შემთხვევაში მეხუთე პრეზიდენტის ჩვენი ქვეყნის ლეგიტიმური მეხუთე პრეზიდენტის ქალბატონ საულე ზურაბიშვილის როლი არის ძალიან დიდი ჩვენი ქვეყნისთვის, მისი ევროპული მომავლის გადარჩენისთვის და შესაბამისად პრეზიდენტ ზურაბიშვილს არაერთხელ უთქვავს, რომ ერთიანობა ოპოზიციის არის ძალიან მნიშვნელოვანი. ჩვენ ამ ერთიანობისკენ მოვუწოდებთ ჩვენ კოლეგებს არჩევნებში მონაწილეობას გულისხმობ და ფიქრობთ, რომ ეს მოიტანა მნიშვნელოვან შედეგებს. არ გამოვიდა, ჩვენ ვაგრძელებთ ჩვენს მიერ არჩეულ გზას. მე ვფიქრობ, რომ პრეზიდენტ ზურაბიშვილთან ჩვენ არანაირი პრობლემა არ გვაქვს კომუნიკაციის, ასე რომ თითოეულ ამა თუ იმ განცხადებაზე მე არ მინდა რომ კომენტარი ვაკეთო და ახლაც გაქვთ კომუნიკაცია? ზოგადად კომუნიკაციის პრობლემა არ აქვს. ახლა ჩვენ ვართ კონცენტრირებული კამპანიაზე. მე არ მითქვამს, რომ დღეს ხონდა კომუნიკაცია, ესეთ რამე არ მითქვამს. ხო, მესმის, იმიტომ რომ მისი პოზიცია არჩევნებთან დაკავშირებით აბსოლუტურად განსხვავებული არჩევნები, ზოგადად პრეზიდენტ ზურაბიშვილთან კომუნიკაციის პრობლემა არ ქონია, სანამ დამაპატიმრებდნენ და პატიმრობის შემდეგ ის არ მინახავს, მაგრამ სიამოვნებით ნახავ მას, როგორც პირველი შესაძლებლობა გაჩნდება. 2017 სიამოვნებით შეხვდები პრეზიდენტ ზურაბიშვილს და რა თქმა უნდა იმ გამოცდილებაზე კარგი იქნებოდა ხო ალბათ მას საარჩევნო თქვენი პოზიცია გაეზიარებინა დაგეხმარებოდა ძალიან ამორჩევლის მობილიზებაში და სხვა შორის საპატიმროშიც განსაკუთრებით კარგად ჩანს რომ უფრო მეტად უნდა ვიყოთ შემწყნარებული არა მე ვიტყოდი მზად რომ განსხვავებული აზრს შვიდად მოусმინოთ არ მივიყოთ ეს რაღაც თავდასხმად მე ვფიქრობ რომ ეს არის აუცილებელი ქართულ პოლიტიკაში რომ განსხვავებულ აზრს პატივი ვცეთ. მიუხედავად იმისა რომ შეიძლება იყოს განსხვავებული ჩვენი ხედვისგან. გეძახიან, ანუ ეს არის განსხვავებული აზრი თუ თავდასხმა? მე არ ვიტყვი ამაზე კომენტარს არ გავაკეთებ. ყველა ადამიანი პასუხს აგებს თავის ნათქვამზე და შესაბამისად მე შემიძლია ერთი რამ გითხრათ რომ თუ შენ გჯერა არჩეული გზის და ერთადერთი ამოცანა ჩვენი არის რომ ამ არჩევნებში მონაწილეობით დავასუსტოთ, მინიმუმ დავასუსტოთ ქართული ოცნება და მაქსიმუმ მოახერხოთ რომ დავანთავისუფლოთ ჩვენი ქალაქები ქართული ოცნების კორუმპირებული და არაკომპეტენტური მმართველობისგან. ეს არის ჩვენი ამოცანა, ამაზე ვართ კონცენტრირებული. თუმცა კორუფციას ახლა ქართული ოცნება საკუთარ ყოფილ თუ მოქმედ თანაგუნდელებში ებრძვის, შერჩევითად კიდევ რატომ არის შერჩევითი? იმიტომ რომ მე არ მინახავს მოქმედი, ასე ვთქვათ, ადამიანები მათი მოქმედი მოღვაწეების დაპატიმრება უფრო გადაყენებული ხალხის დაპატიმრება ხდება, რომელიც როგორც ჩანს მათი გუნდის წევრები არიან. გადააყენეს რომ გარკვეული ეჭვები გაუჩნდათ და მოქმედების მიმართ მსგავსი ეჭვები ჯერჯერობით არ არსებობს. ეს თქვენ ფიქრობთ რომ ამიტომ გადააყენეს, მე შეიძლება სხვა აზრი მქონდეს, მე ფიქრობ, იმიტომ გადააყენეს რომ ხდება შიდა ბრძოლა, მიმდინარეობს და რაღაც ჯგუფმა შეძლო დაემარცხებინა მეორე ჯგუფი და უფრო მეტი ლოიალურობა დაედასტურებინა ივანიშვილის. თუმცა თუ ხდებოდა სახელმწიფო ბიუჯეტის მითვისება, ამაზე რეაგირება არ უნდა მოეხდინათ? უნდა ცალკეულ შემთხვევაში. არ მხოლოდ დღეს უნდა მოეხდინათ, არამედ გუშინაც, გუშინწინაც და თუ ეს ხდებოდა ასე სისტემური ხასიათი ქონდა, შეეძლოთ გაცილებით უფრო ადრე აღმოეფხვრა და არის უამრავი ფაქტი და მე მოგიწოდებთ ნახოთ მაგალითად საერთაშორისო გამჭირვება საქართველოს ანგარიში, სადაც პირდაპირ არის და თქვენ თვითონ ნახავთ რომ იქ არის ძალიან ბევრი ფაქტი მოყვანილი, რომელზეც რეაგირება არ გაუკეთებია ქართულ ოცნებას. ამიტომ ამბობ შერჩევითად, ხო? უამრავი ფაქტი პირდაპირ თვალსაჩინო, რომ არის დაუსაბუთებელი გამდიდრების უამრავი შემთხვევა, ხო? და როდესაც დაუსაბუთებლად რომ ადამიანები დიდდებიან საჯარო სამსახურში ყოფნის პერიოდში ვალდებულია ნებისმიერი კეთილსინდისელი ხელისუფლება გამოიძიოს ეს შემთხვევები. ხო, ყოფილ ბანკერს მინდა კითხოთ 620 საფინანსო სექტორის ერთ-ერთი დამფუძნებელი. მოკლედ ასე ვამბობთ ხოლმე. ასე შეგიძლიათ მეღვინე, ასევე მეჩაიე, ასევე უძრავი ქონების სპეციალისტი. ამ შემთხვევაში ფინანსური საკითხები უფრო მაინტერესებს, ანუ გახმაურებული შემთხვევა 634 მილიონი დოლარისა და 35 მილიონი ევროს გათეთრების საქმეზე. кейსი ცნობილია, დაკავებულია მხოლოდ ერთი პირი, ვალუტის გადამცვლელი ჯიხურის მფლობელი დანაშაულებრივი ჯგუფი არის დასახელებული, როგორც აი ამ დანაშაულში თანამონაწილე, თუმცა ჯერჯერობით არაფერი დამატებითი ამ საქმესთან დაკავშირებით არ გაგვიგია.
როგორც რამდენად შესაძლებელია, მოდი ასე ვთქვათ, რომ მხოლოდ ერთ პირს, თუნდაც 2 წლის განმავლობაში არალეგალურად ასეთი მასშტაბის თანხა შემოეტანა საქართველოში და გაეთეთრებინა. მე ფიქრობ, რომ ძალიან ბევრმა ადამიანმა უკვე თქვა ამას დაკავშირებით, მათ შორის ვინც კარგად იცნობს ფინანსურ ოპერაციებს და აქვს ფინანსური განათლება, რომ ესეთი რამ ფანტასტიკის სფეროს განეკუთვნება, რომ ერთ სავალუტო ჯიხურს ეს ამ რაოდენობის ვალუტა გათეთრება მოეხდინა. რაღაცასთან აქვს საქმე, რომელიც ინფორმაციის სიმწირის გამო ძალიან ძნელია ამოხსნათ, რასთან აქვს. ან ქართული ოცნება, მისი პროკურატურა არ იძლევა საკმარის ინფორმაციას. ან თუ ავიღებთ წმინდა, ასე ვთქვათ, ზედაპირულ დონეზე, ეს შეუძლებელია. შეუძლებელია თუნდაც ეროვნულ ბანკს არ შეემჩნია ასეთი დიდი ფულის კონვერტაცია? ეროვნული ბანკი ერთი სავალუტო ჯიხურით. აი რამდენად არ ვიცი, მე როგორც ვიცი, იქ 30,000 ლარის ასე ვთქვათ, მეტი როდესაც არის საკონვერტაციო, ან ეს არის ზღვარი, უნდა მოხდეს გაცხადება ფინანსური მონეტარების სამსახურში. მე მგონია, რომ ეს რასაც ახლა ქართული ოცნება საუბრობს, რაღაც ამის უკან იმალება. იმიტომ მიჩვეული ვარ, როგორც წესი ისინი არ ამჟღავნებენ რეალურ ინფორმაციას. რას ემსახურება ეს ვერ გეტყვით, მაგრამ ამ რაოდენობის ვალუტის ერთი სავალუტო ჯიხურის მიერ კონვერტაციას კი ეს არის რაღაც ფანტასტიკური სფეროს ერთ-ერთი საინტერესო ასე ვთქვათ ეპიზოდი, იმიტომ რომ ეს მე სანამ ბიზნესში ვიყავი, ესეთი რაღაც რომ ვინმეს მოიყოლა ჩემთვის, მე რა თქმა უნდა ამას არ დავიჯერებდი, შეუძლებელი რაღაც გქონია. მაგრამ კიდევ თქვა, თქვენ ხო ხედავთ ქართული ოცნების პროკურატურა ექნება თუ სასამართლო ისეთ რაღაცას გაიგონებთ ამ ხალხისგან, რომ ჯანსაღი გონების ფარგლებში არ ეტევა. ამიტომ უნდა დაველოდოთ თვითონ ეს ადამიანები, ვინც დააპატიმრეს, ისინი მე მგონი საუბრობენ, რომ ნიშანწყალიც არ იგრძნობა $700 მილიონი, მე მგონი, ხო, ეს ციფრი, რომელსაც ამბობს პროკურატურა და ამ ხალხის ცხოვრება. მე როგორც ვიცი, ამიტომ მე ფიქრობ, ადრე თუ გიან სრული ინფორმაცია გამჟღავდება, რასთან აქვს საქმე და მაშინ კარგად ამოხსნით თუ რა ფენომენი იყო სინამდვილეში ეს, მაგრამ ის რასაც დღეს ქართული ოცნების პროკურატურა ამბობს, ეს გონია რომ არის რაღაც ასე რაღაც მიზნებით ნაწილი ინფორმაციის მიწოდება საზოგადოებისათვის, რომ ყურადღება მიიპყრო, მაგრამ სინამდვილეში სხვა რაღაც მოვლენასთან აქვს საქმე. და ბოლოს მინდა გითხოთ, 2017 წლის გარდა თითქმის ყველა მუნიციპალურ არჩევნებში თბილისის მთავრობისთვის ბრძოლას ვგულისხმობ, მეორე ტური გახდა საჭირო. ახლა გაქვთ მეორე ტურის მოლოდინი და აი იქ ალბათ თუ გაქვთ ასეთი მოლოდინი, იქ ალბათ კიდევ უფრო მეტად დაგჭირდებათ ოპოზიციურად განწყობილი ამორჩევლის მობილიზება. აი ჩვენ მივახციოთ მეორე ტურს და მე ფიქრობ, რომ მე ძალიან კაფე გვექნება, ამოცანა არის მეორე ტური გარდაუვალი გახდება, თუ კი იქნება აქტიურობა ოპოზიციურ ამორჩევლს. ეს იქნება გარდაუვალი. აქედან გამომდინარე, ამოცანა უნდა იყოს სწორედ, რომ მინიმუმ მეორე ტურს მივახციოთ და ეს შეიძლება მიღწეული იქნას, თუ კი ოპოზიციური ამორჩეველი. და რა გეგმა გაქვთ მეორე ტურის შემდეგ, ან როგორ გადაარწმუნებთ? არა, გეგმა გულისხმობ თუ ძალიან კაფე გეგმა მე. ან კიდევ უფრო მეტი ამორჩეველი დაგჭირდებათ და უბრალოდ მოგიწევთ იმ ადამიანების დარწმუნება, ვისაც ახლა ვერ დაარწმუნებთ. მე მგონი ძალიან ბევრი დარწმუნება არ დაგჭირდებათ, ჩემი აზრით. მოგზადებული აზრია, რომ ბევრი მუშაობა დასარწმუნება დაგჭირდება თუ მეორე ტურში გადავალთ. მე ფიქრობ, გაცილებით უფრო საინტერესო პროცესებს ნახავთ. მაგრამ წინასწარ არ მეყვარს ასეთ სცენარებზე საუბარი, უბრალოდ მინდა გითხრათ, რომ ჩვენი ამოცანა მინიმუმ მეორე ტური, მაქსიმუმ გამოჯობა პირველ ტურში, ამ ამოცანითა ვართ შესული ამ პროცესში. თუ კი დადგება მეორე ტურის საჭიროება, მე ფიქრობ, რომ პრაქტიკულად გარანტირებული იქნება ქართული ოცნების კანდიდატის დამარცხება. ამიტომ ჩვენ გვესმის ეს აშინებს ქართულ ოცნებას და ამიტომ აუცილებელია რომ ჩვენ მაქსიმალურად მოუწოდოთ ჩვენს თანამოქალაქეებს რომ არც ერთმა არ დაიზაროს მოვიდეს 4 ოქტომბერს მისცეს ხმა
ქართული ოცნების წინააღმდეგ, იმიტომ რომ თითოეული ხმა დაასუსტებს ქართულ ოცნებას და საბოლოო ჯამში თბილისის, ქუთაისის, რუსთავის, ბათუმის მმართველობიდან ქართული ოცნების ჩამოშორება უზარმაზარი ნაბიჯი იქნება იმისათვის, რომ ქვეყნის დონეზეც მოხდეს ქართული ოცნების ხელისუფლებების ჩამოშორება არჩევნების გზით. ამიტომ ეს ყველას უნდა გვესმოდეს კარგად, აქ ლაპარაკი არ არის რაიმე კერძო პარტიული ინტერესი, აქ ლაპარაკია ჩვენი ქვეყნის ინტერესზე. ჩვენი ქვეყნის ინტერესია, რომ ქართული ოცნება შეიცვალოს ხელისუფლებაში ცენტრალურ დონეზე და რა თქმა უნდა, ყველა დონეზე. იმისათვის, რომ ქვეყანას პასუხისმგებლიანი ეროვნული ძალები მართავდნენ მართლობის ყველა დონეზე. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის, მადლობა ამ ვრცელი ინტერვიუსთვის. ბადრი ჯაფარიძე, ლელოძლიერი საქართველოს ლიდერი იყო ჩვენი გადაცემის პირველი ბლოკის სტუმარი. რეკლამის შემდეგ მეორე ბლოკში ასევე სტუმრებთან ერთად დაგიბრუნდებით. ნომერ პირველი უძრავი ქონების პლატფორმა საქართველოში. იპოვე შენთვის საუკეთესო. ბინა, სახლი, აგარაკი. მაშასე გადაცემა 360 გრადუსი დაბრუნდა ეთერში, როგორც მოისმინეთ გადაცემის პირველი ბლოკიდან, საკმაოდ დიდი მოლოდინები აქვთ არჩევნებში მონაწილე ოპოზიციურ პარტიებს, თავის მხრივ დარწმუნებულები არიან თავის გამარჯვებაში. მშვიდობიანი რევოლუციის ორგანიზატორებიც დღეს მოისმინეთ ასეთი განცხადებაც, რომელსაც ლევან ხაბეიშვილის თანაპარტიელები აკეთებენ, რომ 4 ოქტომბერი იქნება დღე ქვეყნის, ლევან ხაბეიშვილის, მიხეილ სააკაშვილისა და ყველა პოლიტპატიმრის გათავისუფლების დღე. ირაკლი ფავლენიშვილი, ნაციონალური მოძრაობის გენერალური მდივნის მოადგილეა ჩვენთან ერთად. მოგესალმებით ირაკლი, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ანუ რის საფუძველზე აკეთებთ ასეთი ტიპის განცხადებებს, რომ 4 ოქტომბერს აი თუნდაც ადამიანების საპატიმროდან გამოშვებას შეძლებთ აი. არა, ნუ ამ დღეს როცა ჩვენ საუბრობთ, რომ უნდა მოყვეს რევოლუციური ცვლილებები ქვეყანაში, ნიშნავს იმას, რომ რა თქმა უნდა პოლიტიკური პატრონები აღარ იქნებიან ახლა, რომ ამას არ ეჭირდება ახლა დიდი წინასწარმეტყველება, რომ თუ სისტემის დემონტაჟი მოხდა, პირველი რაც გაკეთდება, არის რა თქმა უნდა იმ ადამიანების გათავისუფლება, რომლებიც აბსოლუტურად უკანონოდ არიან დატყვევებულები, მით უმეტეს ახლა ლევან ხაბეიშვილზე როცა ვსაუბრობთ, ამ ადამიანს უბრალოდ საჯაროდ გაკეთებული პოლიტიკური განცხადების გამო დასდეს ბრალი და დააკავეს, ეს რაღაც უპრეცედენტო მოვლენა იყო ჩვენი ქვეყნისთვისაც კი, სადაც პოლიტიკური დევნა ახალი ხილი ნამდვილად არ გახლავთ. თან დღეს ვიყო ბრიფინგი და ძალიან საინტერესო ბრიფინგი იყო იურისტების აქ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ორივე ნაწილი არის აბსოლუტურად აბსურდული, რომ პირველი ნაწილი როცა საუბრობენ ასე ვთქვათ მოხსთამოაზე თანამშრომლების ეს ადამიანი უბრალოდ იძახდა და სხვადასხვა ამას პოლიტიკური გაერთიანების შესახებ კანონი იცავს ამ უფლებას პოლიტიკოსის, რომ გასცეს დაპირება, პოლიტიკური დაპირება, არ არის აუცილებელი რაღაც წინასაარჩევნო მარათონში იყო ჩართული პოლიტიკოსის საქმე გარი, რომ დაპირებები გაცე მით უმეტეს ოპოზიციაში რო ხარ, ხელისუფლებაში მოსვლის შემთხვევაში რას და როგორ გააკეთებ, ხო? და თუ არ იძალადებთ, თუ არ მოიქცევით ხალხს ისე, როგორც მე მომიხეცითო და არ ვიცი, ლევან ხაბეიშვილს როგორ მოიქცენ ამის ამსახველი ფოტოკადრები, მე მგონი ყველას აქვს თანახი და ვიდეო კადრები, ანუ ასე არ მოიქცეთ თანამოქალაქეებს, ანუ არ ჩაიდინოთ დანაშაული და შესაბამის გასამჯეროს მიიღებთ ხელისუფლების დემონტაჟის შემდგომ და მეორე ნაწილი რის გამოც მას ბრალი წარუდგინეს ახლა აქ რო ყოფილიყო საუბარი მე შეიძლება ახლა დღეს თქვენ ეთერში თქვა რომ აი მოგიწოდებთ რომ პოლიტიკურად ასე ვთქვათ დავასრულოთ მოუკლათ ივანიშვილის რეჟიმი ხო და აი ესე რო თქვა და უცბად რო აღზრან საქმე ყლილობის ცვლილებების დიალოგზე აი ეგეთივე სიგიჟე იყო რაც ლევან ხაბეიშვილზე მოხდა ხო იმიტომ რომ ეს ადამიანი საუბრობდა დამხობის არა იმ დისპოზიციაზე რომელიც არის საქართველოს კონსტიტუციაში თუნდაც არის საქართველოს შესაბამის სიხესამართლოს კოდექსში უბრალოდ გაწერილი, არამედ საუბრობდა იმ მშვიდობიან რევოლუციურ ცვლილებაზე, რომელსაც საერთაშორისო სამართლით გარანტირებული უფლება შეიძლება ეწოდოს და რომელიც არის სომხეთშიც მოხდა, ჩვენ ქვეყანაშიც მოხდა და ბევრგან მოხდა. ამიტომაც ასეთი ტიპის პოლიტიკური პატრონები უნდა გათავისუფლდნენ, რაც შეეხება იმედს რა გვაძლევს, არის მარტივი ორი მნიშვნელოვანი ეტაპის. გეგმას დღემდე არ ასაჯაროებთ თუ არ ამჟღავნეთ
ვფიქრობთ რა ასე ვთქვათ სტრატეგიით რა ნაბიჯების გადადგმას აპირებთ რა გააძლევთ საფუძველს ისაუბრობთ რომ გარდაუვალი იქნება ქართული ოცნების ხელისუფლებაში ყოფნის დასასრული იმ კონკრეტულ დღეს გარდა იმისა რომ საუბარია რომ შესაძლებელია სამხედრო პირების ნაწილმა მიიღოს გადაწყვეტილება და თქვენს მხარეს გადმოვიდეს არა საპოლიციო ძალოვან სტრუქტურებზია ზოგადად ხო საუბარი არა ხო დავა კონკრეტულად რომ ცოდნა და რას იცი რა საქმე არის მარტივად ანუ კიდევ გაქვთ ეს მოლოდინი რომ ძალოვანი სტრუქტურებიდან მოქმედი პირები გადმოვლენ აქციის მონაწილეების მხარეს რა თქმა უნდა არსებობს ამის მოლოდინი ძალიან მარტივ მიზეზი არსებობს ამის ახლა ერთ წელს წინანდელ საქართველოს და ეხანდელ საქართველოს შორის უდიდეს განსხვავება ამას ალბათ ყველა ხვდება არ ვიცი ხა ამას ჩემი დაგუკვირდება რატო ჭირდება იმიტომ რომ როდესაც ვსაუბრობ ჩვენ ქოცების შიგნით მდგომარეობაზე რიგითმა ქოცმა იცის რომ ქოცების ქურუმები ვინც იყვნენ ისინი არიან ეხა დევნის ობიექტები, მათ წინამდე მოქმედებს პროპაგანდა, მათ წინამდე იძიებს საქმეს სუსი და ამას არც მალავენ დღეს ხო გავუწევდა განცხადება, სადაც საუბარი არის კონკრეტული მაღალი თანამდებობის პირებზე, ჯუანშერ ბურჭულაძე, მის კორუფციას რო ამხელდით და რო გამოდიოდნენ და რო აშვილის მამა და როგორ გეკადრებათ რო ასე საუბრობთო და მე რაღაც მომენტში მეც თვითონაც ვფიქრობდი ხოლმე ესე მართლა რო აშვილის მამაზე როგორ საუბრობთ, მაგას იმ დროში აღმოჩნდა რომ ისინი უარესად არ საუბრობენ ამ შემთხვევაში ძალოვანი უწყებებზე საუბრობთ და ამ ძალოვანი უწყებების ყოფილ ხელმძღვანელებს ანუ ლილუაშვილი, გომელაური ხარიბაშვილი დღემდე სარგებლობენ მოქმედ ძალოვანებში ავტორიტეტით, რომლის საშუალებითაც მათ შეუძლიათ ეს ადამიანები არ ვიცი. საკუთარ მარტივად არის ხოცების სისტემის შიგნით ყველა მიხვდა, რომ სისტემის მუშაობა ყველას ავალდებულებს, რომ კონდეს ხელი გასრული და იყოს დანაშაულში ჩართული პირი. თუმცა აქამდე ამ სისტემის მდგრადობას უზრუნველყოფდა ის, რომ ამ სისტემის შიგნით ყველა დაალაგებული იყო და ამბობდნენ, რომ აი ხო იცი ყველაფერი გაგივა, ეხლა ხოცენჩიც იმუშავებ, შავფულსაც დაატრიალებ, იქ ტენდერებსაც დაიწყებ, ვიღაც შენათესავებს დაასაქმებ, ექნება დაუსაბუთებელი შემოსავალი, მათ შორის ჩაიდენ კონკრეტულ გადასტომებს, სამოხალისო დანაშაულებს, მათ შორის არადონ მოპყრობის და წამების ეპიზოდებში იქნება მხილებული, მაგრამ შენ არავინ არ შეგეხება. ეხლა ამას ვინმე შეერა თქვენი აზრით, ეხლა ან ძალოვან სტრუქტურაში სადმე ხოცებში იმის შემდგომ რაც ჯუანშერ ბურჭულაძეს მოვიდა, რაც რიჟვაძეს მოვიდა. ანუ ადამიანი მოკლეს ფაქტობრივად და გადარჩა ძლებს, ხო? ანუ მოსაკლავად გაიმეტეს შეურობთ. ამის შემდგომ ვინმეს ილუზია აქვს, რომ ქოცების შიგნით მდგომარეობა ისეთი ვია, როგორც აქამდე იყო? არ არის, რა თქმა უნდა, ასე. და 4 ოქტომბერს რატომ ელოდებიან ეს ადამიანები ამერცაინ თუ მანამდე არის შესაძლებელი 4 ოქტომბერს იმიტომ ელოდებიან რევოლუციის მოხდენა 4 ოქტომბერს იმიტომ ელოდებიან რომ ჩვენ დაანონსებული გვაქვს ეს დღე და საქართველოს მოსახლეობის ძალიან დიდი ნაწილი გამოვა ქუჩაში და უპრეცედენტო რაოდენობის ხალხი უნდა გამოვიდეს. ამიტომ ელოდებიან ახლა დღეს ახლა რაც არ უნდა მეც ვიყო ვარ ხოლმე რუსთავაზე, მაგრამ დღეს ხო არ არის მოცემულობა რომ ისინი ხალხის ხარეს გადმოვიდნენ, ხო? გასაგებია რომ რაღაც მასშტაბური ჭირდება იმას რომ ადამიანები დაფიქრდნენ გადაწყვიტონ კონკრეტული აქტით იმ ფიქრის დასრულება, რომელიც ყველას ეს უკვე უნდა გქონდეთ გადაწყვეტილი ისეთი დარწმუნებული ხართ ამაში, რომ ძალოვანები გადმოვლენ აქციის მონაწილეების მხარეს. აი თვითონ ყოფილი ასე ვთქვათ ხელმძღვანელები ამის შესახებაც გაქვთ ინფორმაცია დღეს თქვენი ერთ-ერთი თანაგუნდელი გამოვიდა და თქვა რომ მთელი დღის განმავლობაში ღარიბაშვილი ყავდათ პროკურატურაში, მაშინ როდესაც აი სკანდალური ფულის გათეთრების საქმეზე განცხადება გააკეთა საგამოძიებო უწყებამ. შეიძლება გაქვთ ინფორმაცია ეხლა სად არის ღარიბაშვილი და რას აპირებს ოთხში? მე ამაზე არ მაქვს პირადად ინფორმაცია, თუმცა იმ ადამიანს ვიზეთ საუბრობთ, მაგრამ რა თქმა უნდა, ვენდობი, მე პირადად ამ ინფორმაციას არ ვფლობ, პირდაპირ შემიძლია ვთქვა, უბრალოდ ზოგადად ესეთი ინფორმაციები რო ქონდა და რო დასტურდებოდა, გამოჩნდა ხო ეხა თავიდან ბატონ ლევან ხაბეშვილზე ამბობდნენ რომ აი თვითონ ჯუანშერ ბურჭულაძეს აქვს ნათქვამი, ეს არის კომიკური რომ ტრაგიკომიკური უბრალოდ თუ იქნები რომ ბატონ ჯუანშერ ბურჭულაძეს აქვს თვითონ ნათქვამი რომ ეს ლევან ხაბეშვილს რაღაც მოგონილი რაღაცებიო და სიდამბლეში ერთგაცი დაიჭირეს. თორნიკე რიჟვაძეზე რო საუბრობდა იგივე ლევან ხაბეშვილი რომ ამ ადამიანს ძიმედროება უდგასო, ხოცები გამოხდნენ ზოგი და თქვენს რომ რასისულელია თორნიკე ახლა ჩვენი გუნდის ერთ-ერთი ლიდერი და მე რაც მოვიდა ვიცით, ამიტომაც ახლა კონკრეტული ინფორმაციებზე შეიძლება მე არ ვფლობდე, შეიძლება სხვა ჩემი თანაგუნდელი ფლობდეს, მაგრამ ზოგადად ის რომ დამაჯერებელია რაც ამ ხალხის თავზე ხდება, ხო რა თქმა უნდა, ახლა ამას გამოცხადებული ქრონიკა კონკრეტული დაჭერებით, სიცოცხლის მოსპობის მცდელობით და
1000 ადამიანის დაჭერით, რომელიც არ არიან მაღალი თავდაცვის პირები, იმიტომ რომ დღეს ვინც ლილუაშვილის გარემოცვის წევრი დააკავეს, შეიძლება ხალხისთვის საჯარო ცნობილი არ იყოს მისი ფიგურა, მაგრამ ეს არის გუნდი, ხო, ვისაც პოლიტიკურ ინსტიტუციებში და ოპოზიციაში ხელისუფლებაში მონაწილეობა ქონია პოლიტიკურ პროცესში, ხო იცის რას ნიშნავს გუნდის დაჭერა, ანუ გუნდში მთლიანად ყველას განეიტრალება ხდება, ხო? იქნება ეს ბიზნესმენი, არ ვიცი, სპორტსმენი, რომელიც აფილირებულია ამ ჯგუფთან და არის რაღაც ბიზნესშიც და კრიმინალურ საქმიანობაშიც მენტაკლებად ჩართული, ანუ მთელი ბანდები და კლანები არის განეიტრალებული და ამ ბრძოლაში ხა ვინმეს თუ გონია რომ სანდოობა გაჩნდება მომავალში ივანიშვილის ამ კონკრეტული კლანის მიმართ, თუნდაც ან ზოგადად ივანიშვილის მმართველობის მიმართ ძალიან ცდება პირიქით. თუ დანაშაულებრივ სინდიკატში დამნაშავე დაცული არ არის, ომერტას კანონი რო არ ყოფილიყო, მაფია იქნებოდა ძალიან დიდი ხნის დაშლილი და განადგურებული. ეგ ომერტას კანონი იყო, რასაც უდმურებდა და ივანიშვილის რეჟიმს ასუდმურებდა ის, რომ შენ ქართულ ჯიგრულ პონჩი ყველა დანაშაულის შეგრჩება და ჩვენ კარგად დალაგებულად ვიცხოვრებთ. და ეხლა როცა ეგ აღარ არსებობს, ეს კონტრაქტი დაირღვა. ანუ ძალოვანები შეასრულებენ რევოლუციის კატალიზატორის ფუნქციას, იმიტომ რომ ერთ-ერთი ვერსიით შესაძლებელია გარკვეული, ასე ვთქვათ, ჩანაწერებიც გამოქვეყნდეს. ყველაფერი არის მოსალოდნელი, გამომდინარე იქიდან, რომ სისტემა არის მართლა თქვენ გააქვთ ინფორმაცია, არ ამბობთ თუ გუნდის შიგნით აქვთ ინფორმაცია, მაგრამ უშუალოდ თქვენ არ იცით ამის შესახებ. გეტყვით როგორ არის, ზოგს ყველას ჩვენგანს აქვს ბევრი ინფორმაცია, თუმცა კონკრეტული ინფორმაციები შეიძლება ქონდეს კონკრეტულ ადამიანს, მაგრამ ზოგადად ამდენი ინფორმაცია ეხლა ზოგი ჩემამდეც მოდის, ანუ ხო არ არის ავალდებულო რომ მე თქვა ლევან ხაბიშვილი ერკვედანდერაძეს ერთნაირი ინფორმაციები ქონდეს ყველა, თუმცა ძირითადი რა თქმა უნდა ინფორმაციების ნაკადი მოგდის ყველას და ამით ძალიან საცნაური ხდება რომ იქ არსებობს ხალხი რომელსაც აღარ უნდა უბრალოდ ამ რეჟიმის სახურება, იმიტომ რომ ეშინია ძალიან მარტივი და ამისთვის მზად არიან კომპრომატები წარადგინონ, ანუ ჩანაწერების სახით. აი ხო ძალიან მარტივ რაღაცას ვიტყვი რა ხალხისთვის, აი წარმოიდგინეთ კრიმინალური აბსოლუტურად ჯგუფები მიდიან ასეთ ყოფილ მაღალჩინოსნებთან და ანუ ჩვეულებრივად აი ბანდიტურ სტილში აყაჩაღებენ. და ამ ხალხს თქვენაზე ხა ეს ინფორმაცია იმალება, ხა ვერ დაიმალება საქართველოში, ხო ეს ინფორმაცია მიზნეს სხვა კონცეფციასაც. და ეხლა ამის მერე რა თქმა უნდა, მათ ძალიან ეშინიოთ, ეხლა ძალიან მარტივი ადამიანური მომენტი არის. მომდენო ხელისუფლების კი არ ეშინია იმ კაცს უკვე ეშინია ივანიშვილს, რომ არ მომკლას, არ დამიჭიროს, რამე არ მიხდას, რომ თან ეს ივანიშვილი ხო კარგად გასაგები, ხა რუსი ოლიგარქი ბუნება რას ნიშნავს, ხო? ანუ აბსოლუტურად შეუბრალებელი გახოთ, სისხლიანი გახოთ. რა თქმა უნდა, ურჩევნია თუნდაც კოალიციური მთავრობა იქნება თუ არ ვიცი, ახალი ეროვნული ხელისუფლება იქნება, კანონის ძალით მოხდეს ყველაფერი, ვიდრე ვიღაც ბანდიტებმა განუსაზღვრონ მას ბედი, ხო? ეს ძალიან მარტივი რაღაც ხდება და ამიტომ საზოგადოებას მინდა ყველაფერს ძალიან კაფეოდ შევხედოთ ლევან ხაბეიშვილზე ერთ-ერთი მთავარი რის გამოც ასე დაუპირისპირდნენ, რის გამოც ასე შევარწყობას აყენებდნენ და რის გამოც თავარ სამიზნედ არ ხციეს მთელი ამ ხუცური პროპაგანდა. ძალიან მარტივი მიზეზი გახავთ. აქეთ ხარეს სამწუხაროდ არ საუბრობდნენ და ნაკლებ საუბრობდნენ იმ რეალურ პრობლემაზე, იმ შიგნით ვერტიკალის ვერ გასწორებაზე და იმაზე რომ სისტემა რა არის, სისტემა თავისით იშლებოდა. ოღონდ ეს თავისით ჩამოშლა ფრაზა მეც არ მიყვარს ხოლმე, იმიტომ რომ თუ შენ არ მიაწექი, არ ჩამოიშლება მაინც გადალაგდება რაღაცნაირად. უბრალოდ თუ ჩვენ არ ვირწმუნებთ იმის, რომ ეს სისტემა მართლა მდგომარეობაშია, არ ვიცი 2020 წელს და 19 წელს ხალხი გამოდიოდა იძახდა სისტემა რაღაც ბორგავს კრუჩხვაშია და ხო, მაგრამ ხო მე ნახომ არ არის საკმარისი, იმიტომ რომ გავიგე, მაგრამ საუბრობთ კიდევაც და ახთა კიდევაც ან მქონდა ვინმეს ეს ფაქტები, რაზეც ჩვენ საუბრობდი? ანუ კონკრეტულად საუბრობდა ჩვენ გარდა ამაზე. გასაგებია, გვაქვს კონკრეტული შესაბამისი ინფორმაციები, რომ კონკრეტულად ესე ძალიან ბევრი ასე ვთქვათ ეჭვს აჩენს, საიდან გაქვთ მაინც ამათ ეს ფაქტები და რატომ თანამშრომლობენ ამ ფაქტების თუ ინფორმაციის მქონე ადამიანები ახლა კონკრეტულ შემთხვევაში სწორედ ნაციონალურ მოძრაობასთან, მაგრამ ნუ ვიცი რომ ამაზე მეც ამ ეტაპზე არ იტყვით ალბათ დრო და სიტუაციები კიდევ უფრო მეც გამოაჩენს სააშკაროზე, თუმცა საკუთარ ვერსიებზე ახლა საუბრობს ხოლმე ირაკლი კობახიძეს, მაგრამ ეს არ არის დღევანდელი ჩემი საუბრის ასე ვთქვათ, მთავარი თემა თქვენთან. ისევ 4 ოქტომბრის აქციას მინდა აუცილებლად დაუბრუნდე, რაც ვიცით უკვე, ხომ? არის ის, რომ თქვენ მოთხოვნებს დააყენებთ 4 ოქტომბრამდე, რამდენიმე დღით ადრე და საინტერესოა როგორ აპირებთ ამ მოთხოვნების განხორციელებას უშუალოდ 4-ში. ფაქტორი, ძალოვნების ფაქტორი გასაგებია, შესაძლოა ძირითადი ფაქტორი არის, ძალიან მარტო თქვა. თუ იქნება და იქნება მე ამის ღმერთავს, იმიტომ რომ დღესაც ამ თქვენთან მოვიდოდი, ვინც შეხვდა ოპოზიციურად განწყობილი ადამიანი კი არა და ადამიანი, რომელსაც ლაპარაკის სურვილი გაუჩნდა, ან მე
ჩვენ გუნდთან ერთად დავდივართ ხოლმე ყოველდღიურად ისე რომ სატელევიზიო გაშუქების გარეშეც რა თქმა უნდა ხო და ანუ ადამიანი ვინც კი შეხვდა რომელიც ოდნავ მაინც ოპოზიტორად იყო განწყობილი არ გულწრფობ რაღაც რადიკალურად ოპოზიტორად განწყობილ ადამიანებსაც ვისაც უბრალოდ ცვლილებას სურს ყველა აპირებს 4 ოქტომბერს აქციაზე მოსვლას ისეთი ადამიანებს აპირებენ რომლებიც ერთი წელი არ ყოფილან აქციაზე ზოგი ერთ წელზე მეტიც არ ყოფილა ამიტომ ერთი მხრივ ეს აუცილებელი კომპონენტია რომ ვიყოთ უპრეცედენტოდ ბევრნი და მომართულები გამარჯვებისთვის და მეორე კომპონენტი გახალთ ეხაც ეს რომ ჩვენ ძალას და ჩვენს ამ რაოდენობას რა თქმა უნდა ეხლა უმაგრებს ზურგს და გაუმაგრებს ზურგს რაც თავარი ის ფაქტი რაც აქამდე არ იყო ერთ წელს წინ არ იყო ხო სისტემის სისუსტე ის რომ ძალოვან სტრუქტურებში ვერ დაალაგდნენ ის რომ ეხლა ძალოვან სტრუქტურის კონკრეტული ყველაფერს თავი დაუნება რაც ვისაუბრე გარდა ამისა ძალოვანი სტრუქტურების ხელმძღვანელები 6 წელი რომ მართავენ თავიანთ გუნდებთან ერთად აბსოლუტურად გარიყულები რო არიან და აღარ იღებენ მართვის პროცესში მონაწილეობას და მათ გარეშე სხვები რო არიან მოსულები ამ სისტემის დაალაგებას ვისაც უმუშავია გაიგებს ეხლა ვერასაც ვამბობ ხო განსაკუთრებით და ისედაც ალბათ ხალხი მიხვდება მაგრამ განსაკუთრებით ვისაც უმუშავია სახელმწიფო სტრუქტურებში და ძალოვან სტრუქტურებში ამას სჭირდება წლები ამ ყველაფრის დაალაგებას და გასწორებას ვერტიკალით ამიტომაც იმ რაოდენობის შემთხვევაში რომელიც გამოდიოდით ამ სანქცირებულ რეჟიმს ამ იზოლირებულ რეჟიმს ამ შიგნით ერთმანეთის მუქიშპე კლანებად დაყოფილ რეჟიმს ნამდვილად დავასრულებთ ამ ეს რაც ზურგს გიმაგრებთ და არის ფაქტორი რომელიც დიდი ალბათობით გასუსტებთ და გულისხმობთ დანარჩენი ოპოზიციის არჩევნებში მონაწილეობას რომელიც თავის მხრივ მოუწოდებს და იმედი აქვს ამ მრჩევლის ასე ვთქვათ სიმრავლის სწორედ საარჩევნო უბნებთან ხო თავარი ქართული ხალხი გიჭერდეს ხარს ეს არის აუცილებელი თორე ხა რა თქმა უნდა თქვენ რასაც ამბობთ ძალიან მარტივი ჭეშმარიტებაა რომ თუ ყველანი ვიქნებით ერთად უკეთესია ვიდრე რაღაც ნაწილი რო არ იყოს მაგრამ იმ ნაწილს რამდენი ხარდაჭერი ყავს ამ ორი შემთხვევაში ეს ხოსაჭერი რომ ლელოს და გახარიას ორივეს ერთად ხარდამჭერი არ ეყოლება არჩევნებში აი მარტო მაგალითად მოვიყვა დღეს ხელვაჩაურის მათი კანდიდატის შესახებ ხო გავიგეთ ეს კაცი არის ხოცი ჩვეულებრივად ანუ ხოცია ანუ ის კი არა რომ აი რაღაც soft კოცია და რბილი კოცი. ხელვაჩაურში უბრალოდ კანდიდატი ყავთ, რადიკალი კოცი, რომელიც კალაძეს და ივანიშვილის ფოტოებს აშეარებს, შეგიძლიათ შეხვიდეთ Facebook-ზე ნახოთ. და კალაძის და ივანიშვილის ფოტოებს აშეარებს და კალაძის და ივანიშვილის ლაივებზე წერს კომენტარი, კალაძის ლაივებზე, ივანიშვილის ლაივებზე. რა ამბობთ ახლა რა შეადანაშაულებთ, რომ ფსევდოოპოზიციაა? არა, რა თქმა უნდა, ახლა ძალიან მარტივ რაღაცას ვიძახი, მათ იმდენად აღარ აქვს ხარდაჭერა სახალხო ოპოზიციური ელექტორატის ხარდაჭერა იმდენად აღარ აქვს, რომ ხოცები დააყენეს კანდიდატებად. და ეს ესხენენ ქართულ ოცნებას? ანუ ხარდამჭერი კი არა, კანდიდატი არ ყავთ, რომ დააყენონ, ანუ რაზე ვსაუბრობთ საერთოდ, ანუ ხოცები ყავთ დასმული სიაში, რომლებიც ზოგი გამოდის და იძახის, რომ ხოცების მით უმეტეს თუ ასეთი სუსტი პოზიცია, არა, მესმის ირაკლი, მაგრამ მით უმეტეს თუ ასეთი სუსტი პოზიციები აქვს საარჩევნოდ, გავიგე, მაგრამ ანუ ბოლო ერთ დღეში მოხდა ორ ფაქტზე ვსაუბრობ, ეხლა რაზე რა რომ ანუ წარმოგიდგენთ, ის კი არ არის პრობლემა, რომ ამან შეგვიძლია ასეთი რაღაცები სულ ხდებოდა ხოლმე წინა საარჩევნოდ და ამისგან არა ხავდა ხოცების მომხრე მაშინ კანდიდატად, ანუ მითხარით რომელიმე ესეთი რომ აი მოქმედი ხოცი ყოლოდა კანდიდატად. ქართულ ოცნებას ყავდა ხოლმე ყოფილი ესეთი ნაციონალური მოძრაობის ყოფილი წევრები, ქართული ოცნების წევრებად, ლიდერებად მხარდამჭერებად, ანუ მიგრაციას უსამბო პოლიტიკურ გავიგე, ხო, გავიგე, მაგრამ ხა პოლიტიკური მიგრაცია ყველა ნაცი იყო იმ ხოცებში, ვინც კონფორმისტი იყო და ყველა კონფორმისტია და ამიტომ ნაცები იქნებოდნენ, ხო, კონფორმისტები იყვნენ და ნაცები კი არა, ეს მემარჯვენეები და მემარცხენეებიც რო ყოფილიყვნენ, იმათ მხარდაჭერები იქნებოდნენ, ხოცები არიან კონფორმისტები. ედიკასთანაც დაალაგდებოდნენ, ზუიათანაც დაალაგდებოდნენ და არ თქვენთანაც დაალაგდებოდნენ, ხელისუფლებაში რო ყოფილიყვნენ, ეგ რა ჟუაში არის, კაცი არის მოქმედი ხოცი. კალაძის ლაივებზე გაიხარეს წერს დღეს. გუშინ კი არა, დღეს წერს, დღეს. და არის კანდიდატი. ეგეთ რამე არ ვიცი, მე არ მახსოვს. თქვენ თუ გახსოვთ, მითხარით ეგეთი შემთხვევა ქართულ პოლიტიკურ ისტორიაშიც კი. არა, ესე არ მახსენდება ნამდვილად, მაგრამ სხვა რამე მინდოდა მეკითხა და აბსოლუტურად სხვაგან წამიყვანეთ. თუ ასეთ სუსტი პოზიციები აქვს არჩევნებში მონაწილე ოპოზიციას, მაშინ რატომ იდია წინასწარვე განწირულ და მარცხში და რატომ მათ საკუთარი არგუმენტები აქვთ, ახლა იცით თქვენც და ნუღარ გამამეორებინებთ, ანუ თქვენ რატომ ვერ დაარწმუნეთ? რომ გამარჯვება არის გარდა არა ერთია ახლა ეს ხომ იქნება მათი პოლიტიკური ანუ ეს ხომ მათი თქვენ თუ თქვენი მოლოდინები თუ გამართლდა და თქვენ თუ შეძელით პროტესტით მშვიდობიანი რევოლუციით ქართული ოცნების დამარცხება მაშინ მითხარით ამ პირობებში რა ბედი ეწევა ლელოს და გახარიას ანუ მითხარით აი როგორ შეიძლება განვითარდეს პოლიტიკურად მძიმე ბედილით იმიტომ რომ იმ შემთხვევაში
რაზეც ჩვენ ვსაუბრობთ და ორი შემთხვევა არსებობს, ეს ორივე შემთხვევაში ძიმე ბედია. თან კარგი ბედი არც ერთ შემთხვევაში არ არის ლელოს და გახარეს სამწუხაროდ. ეხლა გახარეს მე ვარ, მე არასდროს არ მქონია არანაირი სოლიდარობის განცდა და არანაირი სურვილი რომ გინდა თუ არა ეს ხალხი რაღაც ჩემთვის რაღაც არასდროს არ ყოფილა, პოლიტიკურად ახლობლები პირდაპირ ვთქვა, გასაგები მიზეზების გამო აღარ ჩამოყოლი ვიცით ისეც. მათზე არც უწყდებოდა. აი ლელოზე რო ხდებოდა გული ამიტომ საუბრობთ შედარებით ხშირად, ხო? და ცუდი რატომ იმიტომ რომ ორი ვარიანტი ან ჩაბეტონდება დიქტატურა ქვეყანაში, იმიტომ რომ რეალურად ეს ორი თეორიული ვარიანტი არსებობს. ან არ ჩაბეტონდება და რევოლუციური ცვლილებები მოხდება და ერთ შემთხვევაშიც ეხლა ჩაბეტონებულ დიქტატურაში როგორც ივანიშვილმა იცის არ დაინდობს არც რადიკალურ მებრძოლს და არც ნაკლებად რადიკალურს და უფრო მოთანამშრომლე პოლიტიკურ სუბიექტს და ამიტომაც არის რომ მარტო ჩვენი გაუქმება არ არის დაანონსებული ასევე გაუქმება სხვა პოლიტიკური ძალებისაც რომლებიც მათ შორის ეგრეთ წოდებულ არჩევნებში იღებენ მონაწილეობას და მეორე რაც ძალიან მნიშვნელოვანი არის ხო თუ რევოლუციური ცვლილებები მოხდება და რისიც ჩვენ გვწავს და გვჯერა და ამისთვის ვემზადებით კიდევაც 4-ში ამ შემთხვევაში ეხლა სულ ესე იყო რა როცა ვინც რევოლუციური ცვლილებებში აქტიურ მოწვევას არ იღებდა მათი პოლიტიკური წონა იყო ხოლმე აბსოლუტურად განულებული თუ არა ნუ შემცირებული განახევრებული ან სამჯერ და 4ჯერ შემცირებული რიგ შემთხვევებში და უახლოესი საქართველოს ისტორიაც არის ამის მაგალითი ამიტომ ეხლა მე პირადად ვფიქრობ რომ მათი ეს ნაბიჯი პრაგმატულად არის გამომართლებელი მორალურ დაწესს რო თავი დავანებოთ და რაღაც პოლიტიკურად გამარჯვებაზე ორიენტირებულ აი საერთო ეროვნულ გამარჯვებაზე ნაწილს რო თავი დავანებოთ პრაგმატულად მათთვისვე არ იყო წავგებიანი ამის გაგებას ჩვენ ვთქვით რომ უბრალოდ გაიყოთ მათ ამის შესახებ ვისაუბრია კიდევაც მე პირადად მათ შორის მისაუბრია პირადადაც მისაუბრია ხა ამიტომაც შემიძლია ვთქვა ხა გახარეს არანაირი კონტაქტი არ გქონია არასოდეს არც მის პარტიის წევრებთან მაგრამ ლელოსთან მართლა მქონია პირადი შეხვედრების დროსაც კი დამისვამს ჩემი პარტნიორებისთვის და ჩემი ასე ვთქვათ მაშინდელი პარტნიორებისთვის უბრალოდ თუ ვიქნებით ეხლა რაღაც სხვადასხვა სამწუხაროდ სხვადასხვა ბრძოლის მდგომარეობაში ვიყოფით რომ თქვა ესეც რაღაც ცოტა რთულია რომ ის რასაც ჩვენ უყურებთ ბრძოლა ჩემთვის ნამდვილად არ არის და ძალიან უმეტესო ანუ აი ამ ეგრეთ წოდებულ არჩევნებში ჩემთვის ბრძოლა ნამდვილად არ არის იმიტომ რომ ბრძოლა არ ჩანს აშკარად მინდა ხოლმე რომ დავინახო იქნებს რაღაც ტატამი მართლა იყოს პოლიტიკური მაგრამ მე ნამდვილად ვერ ხედავ პირიქით რასაც ხედავთ სამწუხაროდ ტრაგიკომიკური ხომ შეიძლება პოლიტიკურ ტატამზე მე რა ხდება აი პირველი ვერსიის თანახმად როგორც თქვენ თქვით ქართული ოცნება ხო არა ხა ამ სცენარზე ისეთ ყველა ხვდებით რა ხდება ივანიშვილს 29 წელს აქვს დაანონსებული ეს ყველაფერი რომ არ არსებობს არც ერთი ოპოზიციური პარტია ქვეყანაში არასათვალო სექტორი გაუქმდება თავისუფალი მედიას მოგუდავს ან შესაძლებელია თქვენი პოლიტიკური დასასრული დადგეს ანუ ჩემი რა მნიშვნელობა აქვს პარტიას გულისხმობ ქვეყნის დასასრული დგება დემოკრატიის და ინსტიტუციური სახელმწიფოებრივი თორე ხა მაგრამ ასეთ პირობებშიც კი ოპოზიცია შეიძლება არსებობდეს და ოპოზიციის როლს ასრულებდეს არა იცით როგორ არის და სიამოვნებაში ეგრე არ არის სამწუხაროდ საქმე მარტო ნაცნობაზრობის ბედი არ წდება რო წდებოდეს კიდე უფრო მშვიდად მიუხედავად რომ მე მიმაჩნია ნაცნობაზრობას აქვს გადამწყვეტი როლი ნათამაშე ბოლო წლების მანძილზე და ეხაც თამაშობს ამ ქვეყნის თავისუფლებისთვის ბრძოლაში აი მარტო რაღაც პარტიული საკითხი რო იყოს არ იქნებოდა ასეთი მაღალი ფსონი უბრალოდ მართლა ეს კაცი ეხა ვინმე უნდა დაიჯეროს მაგრამ მე მგონი ყველას ჯერა მაგრამ აი კიდევ ყველამ უნდა დაიჯეროს ის რასაც ჩვენ ხედავთ ხო ანუ ვიღაცებს აქვს პოლიტიკური სირაქლემის პოზა რომ მიაჩნიათ რომ ეხა ივანიშვილი კი მაგრამ აი იქნებს სადღაც რაღაც მაგრამ არაპირებს ეს კაცი ხო ხედავთ ადრე უკადნახევებს რო ახორციელებდა იმ უკადნახევებს იმიტომ ახორციელებდა რომ სხვა მოდუსი ქონდა სხვა ინსტრუქცია ქონდა კრემლისგან და ეხა 29 ეს კაცი გამოვიდა და განაცხადა და რაც განაცხადა იმას აკეთებს კლავს ქართულ დემოკრატიას და იქ სივრცე იმისთვის რომ აი შენ აღარ იქნები გაუქმებული იქნები აი ანდრო ჭიჭინაძე ციხეში იქნება რა ვიღაც მსახიობი იქნება რომელიც თავისუფალ სიტყვას იტყვის აი მაგალითად ლევან ხაბეში ხო ოპოზიციისთვის სივრცე არ დარჩება თუ ოპოზიციისთვის არ დარჩება კი ბატონო გასაგებია მადლობა ვიღაცა ეყოლებათ ეხა ხო ვისაც ყავთ ტექნიკური ოპოზიცია მაგას ნიშნავს რომ ის კაცი ეხა საფრთხეს არ უქმნეს ეხა ხო თან თუ კანდიდატი იყავი და თან თუ კალაძეს გაიხარე და უწერე მაგ შემთხვევაში საფრთხე არ გექნება შეგიძლია იყო ოპოზიციაში მაგრამ კი ბატონო, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ირაკლი ფავლენიშვილი ნაციონალური მოძრაობის გენერალური მდივანი იყო, ჩვენი გადაცემის სტუმარი, რაც უფრო ცოტა დრო რჩება 4 ოქტომბრამდე, კიდევ უფრო მეტად ასე ვთქვათ, მძაფრდება მოლოდინები ერთის მხრივ მშვიდობიან რევოლუციასთან დაკავშირებით და მეორეს მხრივ არჩევნებში მონაწილე ოპოზიციის მხრიდან. მოვისმინეთ ჩვენ დღევანდელ გადაცემაში ორივე
ორივე ეს პოზიცია, რა თქმა უნდა, რესურსი უკვე დიდი ხანია ამოწურულია იმისა, რომ მხარეებმა შეძლონ ერთმანეთთან შეთანხმება, ერთადერთი რაც ხერხდება არჩევნებში მონაწილე ოპოზიციის მხოლოდ ნაწილის მხრიდან, ეს არის გარკვეული პოლიტიკური თავდაუსხმელობა ამ შემთხვევაში ბოიკოტის მომხრეების მისამართით, თუმცა როგორც ვხედავთ, ბოიკოტის მომხრეები ამბობენ, რომ ამით მხოლოდ ქართულ ოცნებას უწყობს ხელს რაღაცნაირად ხელისუფლების გამყარებაში არჩევნებში მონაწილე ოპოზიცია. ამ თემაზე გავაგრძელებთ საუბარს გირჩის თბილისის საკრებულოს სიის პირველი ნომერი დათო პანჯაკიძეა, ჩვენი გადაცემის სტუმარი. მოგესალმებით ბატონო დავით, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. საგამშვიდობისა ქალბატონო, მივესალმებით ხმაყურებელს და მადლობა მოწვევისთვის. ვიცით რომ გირჩს განსხვავებული ესეთი პოზიცია აქვს ამ 4 ოქტომბრის ზოგადად აქციასთან დაკავშირებით. თუმცა თქვენი მისამართითაც ისმის ხოლმე ბრალდებები, რომ მოკლედ ყველა ვინც მონაწილეობს ამ არჩევნებში, მხოლოდ ქართული ოცნების წისქვილზე ასხამს წყალს. აი თქვენი არგუმენტები როგორია იმისათვის, რომ აი ეს ბრალდებები, რომელიც ისმის თქვენი მისამართით ოპოზიციის მხრიდან გააქარწყლოთ. კიდევ ერთხელ მადლობა მოწვევისთვის. გირჩი როგორც პოლიტიკური პარტია და ჩვენ ვთვლით, რომ ერთ-ერთი გამოკვეთილი იდეოლოგიის მატარებელი პოლიტიკური პარტია მთელი არსებობის მანძილზე გადაგებდა მხოლოდ ეს პოლიტიკურ გზას, ეს არის არჩევნები და ჩვენ გვინდა რომ ამ გზიდან არ გადაუხვიოს არავინ. ზოგადად გაცხადებული რევოლუციური სცენარები მაინც და მაინც კარგის მომასწავლებელი არ არის. მით უფრო დღეს როცა არც ესეთი რევოლუციური ფონი არ გვესახება ქვეყანაში. იმიტომ რომ ადამიანებს ასე თუ ისე ეკონომიკური ზრდის კვალობაზე აქვთ რაღაცა დასაკარგია და ყველა ამ დასაკარგს ურთქილდება. შესაბამისად, ესეთი მოწოდებები, რევოლუციური მოწოდებები ამ ეტაპზე ჩვენ საერთოდ არ გონია რაციონალური და პირიქით ხედავთ შესაძლებლობას იმისათვის, რომ ოპოზიციურ ფლანგზე გაიმარჯვოს რაღაც რაციონალურმა აზრმა, გაიმარჯვოს პროექტებმა, სწორმა პროექტებმა, რომლებიც სამწუხაროდ ჩვენ გვგონია, რომ ქართული ოცნება ბევრ ასეთ კარგ პროექტს ქვეყანაში არ ახორციელებს, მათ შორის თბილისში. რატომ არ გაქვთ ასე ვთქვათ რევოლუციური ცვლილებების საფუძველს რატომ ვერ ხედავთ? მაშინ ძალიან საინტერესოა რას ემყარება მოლოდინები, რომელიც 4 ოქტომბრის აქციის ორგანიზატორებს აქვთ, იმიტომ რომ ისინი დარწმუნებული არიან, რომ 4-შივე დაასრულებენ ქართულ ოცნებას სწორედ აი ამ რევოლუციური ცვლილებებით. არ ვიცი, ბევრი ესეთი მოწოდება გვსმენია ქალბატონო ემა, ბოლო 1 წლის განმავლობაში, ბოლო არჩევნების მერე არის რაღაც უწყვეტი პროტესტი, არის რაღაც თითქოს მუხტი, მაგრამ ეს მუხტი კი არ ძლავდება, არამედ პირიქით სუსტდება. ეს არის რაღაც მარტივი მოცემულობა, რომელიც თუ გინდა ამის დანახვა დაინახავ. თუ ამის დანახვა არ გინდა და მაინც და მაინც გინდა რაღაც დაინახო ის რის სურვილს გაქვს, მათ არსებობს ესეთი მოლოდინი, რომ 5 ოქტომბრის შემდეგ გარკვეული ოპოზიციური პარტიების ნაწილი პოლიტიკური ფლანგიდან შეიძლება საერთოდ გაქრეს. თქვენც ასეთი მოლოდინი ხომ არ გაქვთ? თუ კი ფიქრობთ, რომ წინასწარ განწყვეტილია მარცხისთვის რაღაცა ასეთი ტიპის აქტივობა? ძნელია ესე განსაჯო, იმიტომ რომ ბევრი ნაბიჯი, რომელსაც დგავს ოპოზიცია, ჩვენ ხშირად აღვინიშნავს, რომ გაუგებარია, ჩვენ არ გვესმის მათი გადაწყვეტილებების ანატომია, რაზე ეფუძნება ეს გადაწყვეტილებები, რატომ ღებულობენ ამ გადაწყვეტილებას და პირიქით ის რაც ჩვენ გონია რაციონალური, ამ რაციონალურ ნაბიჯებს ისინი ჯიუტად არ დგავენ. და თქვენ გახსოვთ, რომ ერთ-ერთი ადგილობრივი არჩევნების ასე ვთქვათ, სათავეებთან იყო ჩვენი ლიდერების განცხადება, რომ იქნებ გვეზრუნა ერთიან მერის კანდიდატზე და ეს რაღაცნაირად ცალყურში გაუშვეს, მეორედან გამოუშვეს და გვაქვს ის, რაც გვაქვს. და მივიღეთ ასე ვთქვათ, ერთ-ერთი ოპოზიციური პარტიის კანდიდატი ირაკლი კუპრაძე, რომელიც მანამდე გაცხადებული იყო, ის არ იქნებოდა ასოცირებული რომელიმე პარტიასთან, მათი საერთო კანდიდატი თუნდაც გახარიას და ლელოს შემთხვევაში, მაგრამ ესეც კი არ მოხდა. ესეც კი არ მოხდა, ვერ შეიჭრა ნეიტრალური კანდიდატი. რა გითხრათ ახლა, ყველას თავისი გზა აქვს, ვინ გაუქმდება, ვინ არ გაუქმდება, ვინ გააგრძელებს, მე არ ვიცი, მაგრამ ზუსტად ისე ჩვენ გავაგრძელებთ. ხო,
გააგრძელებს პოლიტიკურ საქმიანობას, ამას გულისხმობთ, მაგრამ აი ძალიან საინტერესოა, გასაგებია ირაკლი კუპრაძის საკითხი, თუმცა ისიც უნდა გავითვალისწინოთ, რომ მას მხარს უჭერს და ზურგს უმაგრებს ორი საკმაოდ დიდი პოლიტიკური ძალა. ამ შემთხვევაში თქვენ რითი შედიხართ თბილისის მერობის კანდიდატებთან კონკურენციაში? აქეთ არის სახელმწიფო კანდიდატი კახა კალაძე, სლოგანით შვიდობით სავსე ქალაქი, აქეთ არის ლელოს და გახარიას შეთანხმებული კანდიდატი, რომელიც აქცენტს აკეთებს რაღაცა უფასო ჯანდაცვაზე, უფასო მედიკამენტებზე, პენსიების ზრდაზე, პენსიონერებისთვის საუბრობს იმაზე, რომ მათ აქვთ გეგმა თუ როგორ უნდა განმუხტონ ქალაქი საცობებისგან, რაც ასევე აწუხებს დედაქალაქის მოსახლეობას. ანუ თქვენ აი გირჩი რა უპირატესობით მიდიხართ ამ მომრჩეველთან სასაუბროთ? ჩვენ როგორც ყოველთვის ეხლაც ძალიან კონკრეტული დაპირებები გვაქვს, ძალიან კონკრეტული პროექტები გვაქვს და ჩვენი სლოგანი საარჩევნო გავათავისუფლოთ თბილისი, თბილისის შემთხვევაში და სხვა ქალაქების შემთხვევაშიც გავათავისუფლოთ თბილისი ის რამდენიმე მდგენელს შეიცავს. ეს არის გავათავისუფლოთ თბილისი ბიუროკრატიისაგან. ეს არის გავათავისუფლოთ თბილისის საცობებისაგან, ეს არის გავათავისუფლოთ თბილისი საბჭოური არქიტექტურისაგან, როგორც ხრუშოვკებია მაგალითად, გავათავისუფლოთ თბილისი მიუსაფარი ცხოველებისაგან. და ეს ყოველი კონკრეტული პროექტი, იმ შესაძლებლობის ფარგლებში, რაც ჩვენ გავაჩნია, ეს ახსნილი გვაქვს ამ მრჩევლისათვის, ეხლაც ვაგრძელებთ ამის ახსნას და გონია რომ ამ პრობლემების ჩვენ ვსვავთ პრობლემას, ეს არ ვისვით ფრაზებს, ახლა ჩვენ იცით რომ არასოდეს არ გაგვიცია ესე დაპირება, რაც პენსიების და ასე შემდეგ, მით უმეტეს რა შუაში ეს ადგილობრივ არჩევნებთან კიდე მეორე საკითხი არის, ანუ უფასო კვება და ასე რაღაც იცით რომ თქვენ კარგად ვიცნობთ და ჩვენ ეს რამე არც კი წამოგწრენი არასოდეს და არც ვიკადრებთ ამას არასოდეს. რაც შეეხება კონკრეტული მიმართულებით, ზუსტად ვიცით რა გვინდა. ანუ როცა ვიძახით რომ ხრუშოვკების ჩანაცვლება გვინდა ცათამბჯენების, ზუსტად ვიცით რას ვაღწევთ ამით. ვაღწევთ ასე ვთქვათ ინფრასტრუქტურულად უზრუნველყოფილ უბნებში მაღალ ინტენსივობას, სივრცეების გამოთავისუფლებას რეკრეაციისთვის, ადამიანების საცხოვრებელი პირობების გაუმჯობესებას და რატომ არის ანუ ეს რომ ნდომოდა ოცნებას, მას 13 წელი ჰქონდა იმისათვის ეს განეხორციელებინა, ეს არ გაუკეთებია. და ჩვენ ვიძახთ ეს გასაკეთებელია. და ამას რო არ ვაკეთებთ, მე მშენებლობას ვიწყებთ იქ, სადაც მგლები ყმუიან და არც ინფრასტრუქტურა, არც არაფერია და სულ კიდევ უფრო ვამძაფრებთ პრობლემას. ეს იქნება ინფრასტრუქტურული სატრანსპორტო პრობლემა. თქვენ რო გააკეთებთ უბანს, ააშენებთ ახლა სადღაც არ ვიცი შორს და მოშორებით და დაასახლებთ ათასობით ადამიანს, ამ ათასობით ადამიანმა ბავშვები სკოლაში უნდა ატაროს, საბავშვო ბაღში უნდა ატაროს, სპორტულ წრეზე უნდა ატაროს და უნდა გადავტვირთოთ ახლა მთელი ინფრასტრუქტურა ახალი ნაკადით. მაშინ როცა რა ვიცი, გინდა დვარკეთილში აიღეთ, გინდა საბურთალოს შუაგულში აიღეთ, უშვებებელი სივრცეებია, მეტროსადგურებით უზრუნველყოფილი, სივრცეებით უზრუნველყოფილი, დიდი ქუჩებით უზრუნველყოფილი, საერთოდ შეგვიძლია უფრო მეტი ადამიანი დავასახლოთ და იყვნენ ბედნიერად, იცხოვრონ ბედნიერად და მათ ვისაც ენგრევათ სახი, უბრალოდ გაუმჯობესებთ პირობები. ბატონ ბადრისაც ვკითხე, როგორც ამ არჩევნებში მონაწილე ერთ-ერთ პოლიტიკური პარტიის ლიდერს და თქვენც მინდა გკითხოთ, საქართველოს უახლოესი წარსული და საარჩევნო გამოცდილება აჩვენებს, რომ თითქმის ყოველთვის თბილისის მერობისთვის ბრძოლაში ინიშნება მეორე ტური. არც ისე ბევრი ხართ ოპოზიციური პარტიები, ვინც იბრძვით მერობისთვის, ანუ შესაძლებელია მეორე ტურის დანიშვნის შემთხვევაში ან გირჩს ჰქონდეს დანარჩენი ოპოზიციის მხარდაჭერა, ან მაგალითად მათ კანდიდატს ჰქონდეს თქვენი მხარდაჭერის იმედი. მეორე ტური, რა თქმა უნდა, ჩვენი სურვილია, რომ შედგეს მეორე ტური, ამ მეორე ტურში მონაწილეობა მიიღოს ჩვენმა კანდიდატმა იაგო ხუჩიამ. ვფიქრობ, რომ ადამიანები თუ მეც დააკვირდებიან პროცესებს, თუ მეტად გაიხსენებენ რა მოხდა თუნდაც ბოლო არჩევნების მერე, ვინ რა გააკეთა, ვინ რა შეცდომები დაუშვა, ვინ იყო პრინციპული, ვინ არ იყო პრინციპული. მე მგონი არც ისე რთული იქნება არჩევანის გაკეთება. უბრალოდ ხშირად ადამიანებს ხელმძღვანელობენ ესე სიმპათიებით.
შეიძლება რაღაც აწუხებთ რაღაც წარსული სტერეოტიპები და ვერ გამოდიან აქედან, თორემ მე მგონია რომ დღეს ისე როგორც ასოც ძალიან მარტივი არის მტყუან მართლის გარჩევა, ძალიან მარტივია მტყუილის და მართლის გარჩევა და მით უფრო იოლდება მე არჩევანის გაკეთება და რაღაცა მე იმედება რომ იმდენი გამოცდილება დაუგროვდა ამ ორჩეველს გასულ პერიოდში რომ უბრალოდ იაგო უკეთესია. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. დათო ფანჯაკიძე, გირჩის თბილისის საკრებულოს სიის პირველი ნომერი იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი. სულს იყო ამ დროისთვის. გადაცემა 360 გრადუსით მე დაგებრუნდებით უკვე პარასკევს, თუმცა ხვალამდე დაგემშვიდობებით, მხოლოდ გადაცემაში საქმე ზუსტად 13 საათზე შევხვდებით ერთმანეთს ბიზნეს და ეკონომიკური თემებით.